راديو جيبا وتخمستات وتخمت تسعة. Olá, smugis, am bit. Ce huedris, hormati, am șemt hovași. Esaris, gipas inițirea bunii, gipas radio, ca de țemea te seria, romelis, blogi sahitaris, cnobili, su ahali inițiativa, principi, am it hohore bit, mibinare, sa zbadu probleme, sa matica de fotis mecanisme, mega hohort, nani mai ar fi li se dreva administrativ programis, ca nuaneri, talian didipati viaro, aset, scumrep, ce hohodis, irobeb, scundiaro, am ca de țemis, Chat era hotel de bodes, ne pirolic și șavet pe birom, ar va vine și meni sunt mrebi, ca bătoni hasuna, zahașuili, da, văd că controlul se desa zgadă de Jean Paulis, erovnul licentes, gadem de dava de pe departamentul suprosi, ca bătoni e ca Adamia, sa că tu o să ocupi rebul teritoriul, vidan de unii pas romi, Jean Paulis, soțul, datul sa ministros, Jean Paulis, politicis, sa martolo suprosi, ამავე სამართველოს წარმომადგენელი ქალბატონი ქეთი გოგინაშვილი, რომელიც გახლავთ სამართველოს მთავარი სპეციალისტი და მასპინძლობთ ასევე ბატონ აკაკი ზოიძეს, ჯანმრთელობის სისტემის ექსპერტს. დიდი მადლობა ამ გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში მინდა მთელი ჯიპას სახელით ხშირად არ გვაქვა მე იმის საშუალება, რიგით მოქალაქის პერსპექტივით მოგიხატოთ. მადლობა იმ დამსახურებისთვის და ზოგადად ქვეყნის განვითარებაში და რეალურად იმ პრობლემების მართვაში მონაწილეობისთვის, რომლის პირობებშიც ვხევართ. Და პირველი კითხვა, რომელზეც მინდა საუბარი დავიწყო, დღეს გავცელდა ინფორმაცია, რომ დავატებით სამი COVID ინფექცირებული ყავს ჩვენ ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენელი, სამი სამედიცინო პერსონალიდან, რომელთა ჯანმრთელობის პრობლემა შეიქმნა სწორედ იმის გამო, რომ ფსიქიკურად დაავადებულ პაციენტთან ჰქონდათ ურთიერთობა, მხოლოდ მარტო საკუთარი ძალებით მკლავდებოდნენ ამ პრობლემას და პრინციპში ვთქვათ, რაღაც კონკრეტული უსაფრთხოების თქვა ზომები შეიძლება ამ შემთხვევაში არ იყო დაცული და შექმნა ასეთი დაავადების მოკლედ გადადების შესაძლებლობა. მე მინდა ამით გამოვახმაურო ზოგადად სამედიცინო პერსონალის პირველი ხაზის პირებს, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ პრობლემების მართვაში და მინდა ყველას კითხვით მოგმართოთ, თქვათ, აი ამ ადამიანების სამუშაო განრიგი, დატვირთულობა, არსებული პრობლემები, მათი გადაწყვეტის მართვის შესაძლებლობები, ამ თვალსაზრისით რა გაკეთდა, რა დამატებითი ინსტრუმენტები იყო უზრუნველყოფილი იმისთვის, რომ მეტად მდგრადი, თქვათ, მართვის შესაძლებლობა ყოფილიყო. ანუ რა მხარდაჭერის სისტემები იქნა ამუშავებული დამატებით კონკრეტულად პირველი ხაზის სამედიცინო პერსონალთან მიმართებაში. თუ შეიძლება მოდით კითხვაზე პასუხი ქალბატონი ეკატერო დავიწყოთ და შემდეგ გავაგზავნოთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რაც შეეხება მობილიზებას, ესე ვთქვათ, პერსონალის, ზოგადად სამედიცინო დაწესებულებების მობილიზებით დავიწყებ, იმიტომ რომ აქცენტირება იყო ჩვენთან სამედიცინო დაწესებულებების მობილიზებაზე. ჩვენ მობილიზებული ყავდა კლინიკები, როგორც COVID დადასტურებული შემთხვევების სამართავად, ასევე ცხელების სამართავად და იყო ეს ცენტრები ასე ვთქვათ, გამოყოფილი და ცალკე იდენტიფიცირებული, სადაც ასეთი პაციენტების მართვა შეიძლება ერთხელ და მიმდინარეობს ეს პროცესი და გარკვეული ესე ვთქვათ ხარდაჭერა ამ კლინიკების მიმართ ხორციელდებოდა სახელმწიფოს მხრიდან. ეს არის როგორც პირადი დაცვის საშუალებების გადაცემა ამ დაწესებულებებისთვის, ასევე მრავალი სხვადასხვა ტიპის ტრენინგი, როგორც ინფექციის კონტროლის მართვის მიმართულებით, ასევე იგივე ამ ინდივიდუალური საშუალებების გამოყენების მიმართულებით, რომ სწორად მომხდარიყო ამ დაცვის საშუალებების გამოყენება. ასევე ცალკე შევემუშავოთ ჩვენ რეკომენდაციები, რომელიც დამკიცდა მინისტრის ბრძანებით, თუ როგორ უნდა ყოფილიყო და რა შემთხვევაში გამოყენებულიყო რომელი პირადი დაცვის საშუალება, იმიტომ რომ თავიდან ცოტა უკონტროლო ხარჯვას ჰქონდა ადგილი და რეალურად არასაჭირო ადგილად და ხშირ შემთხვევაში თუნდაც ზედმეტი, ესე ვთქვათ,
მოგამოყენებული პირადად საშუალებების გამოც შეიძლება მომხდარიყოს დაინფიცირება. ამიტომ ცალკე გავაკეთეთ ეს რეკომენდაცია, რომელიც სხვადასხვა CDC-ის და ჯანმოს გაიდლაინების საფუძველზე, ესე ვთქვათ, შეიქმნა სპეციალურად საქართველოსთვის. და სხვა, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა, იგივე მონიტორინგი, ანუ ჩვენი თანამშრომლები CDC-ის თანამშრომლებთან ერთად და რეგულირების სააგენტოს თანამშრომლებთან ერთად აწარმოებენ მონიტორინგს კლინიკებში და ძალიან ბევრ კლინიკაში უკვე იყვნენ და ეს პროცესი გრძელდება. ანუ წვეტად ვაქცევთ ჩვენ ამ პროცესს იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, პირველი ტალღის ჩასრომის შემდეგ არ მოვდინდეთ და მეორე ტალღისთვის უფრო კარგად ვიყოთ მომზადებული. ეს ორგანიზებები განხორციელდა, ესე მოკლედ რომ ვთქვა, ეს იყო ჩვენი აქტივობა. იბათ, ხალხთან ხათნა თქვენი მხრიდან ხარ დაამატებთ თქვა იგივე, აი უშუალოდ პირველი ხაზი სამედიცინო პერსონალთან მიმართებაში და დაამატებით ინსტრუმენტები, იქნება გამოყენებული ტრენინგები, იქნება ეს დაამატებითი თქვა შეხვედრები, რაღაც კონკრეტული ინსტრუქციები და მსგავსი. კი ბატონო, ჩვენი მხრიდან უპირველესად რაც იყო გაკეთებული ჩვენი როგორც დაავადებათა კონტროლის მხრიდან იყო ის, რომ ჩვენ კარგად ხომდა კვალიფიცირებული ვინ დადგებოდა ფონდის ინახაზე და სწორედ ალბათ ჩვენ ვიყავით ის ადამიანები, რომლებიც თავიდანვე ვაფრთხილებით თქვა იმას, რომ პირველ დარტყმას მიიღებდა სამედიცინო პერსონალი, რომ ამას შეეძლო შეექმნა პრობლემები სამედიცინო მომსახურების მიწოდებასთან დაკავშირებით და სწორედ ის შემდგომი გათვლებისა თუ რეაგირების სისტემის აწყობა უნდა მომხდარიყო იმ დაშვებით, რომ სამედიცინო პერსონალის ნაწილი გახდებოდა ალბათ და ის ფიზიკურად ვერ შეძლებდა გაეკეთებინა ის საქმე, რაც მას უნდა ეკეთებინა პანდემიის გავრცელების დროს. და სწორედ ერთ-ერთი ფაქტორი და ინდიკატორი, რომელსაც ითვალისწინებდა შემდგომ სამინისტროს თქვა სამუშაოთა დაგეგმვის და შემდგომი ღონისძიების გატარებისას, იყო სწორედ ეს, რომ პრინციპში ეს ალბათ გარდაუვალი იყო, რომ სამედიცინო პერსონალი გახდებოდა. და იყო რა თქმა უნდა გარკვეული რაოდენობით ჩატარებული ჩვენს მიერ, ჩვენი ცენტრის მიერ სწავლებები, ტრეინინგები, ასე ვთქვათ, სწრაფი კურსები ბიოლოგიური საკითხების ზომების შესახებ. ჩაიწერა რამდენიმე ვიდეო თუნდაც პირადი დაცვის საშუალებების გამოყენების შესახებ, რომელიც დევს ახლა ცენტრის ვებგვერდზე და როგორც ვიცი, ბევრი მოსარგებლე ყავს და საკმაოდ მოწონებითაც სარგებლობს. Ну, მეტყობა, რომ ყველაფერი ამან შეუწყო ხელი და მივიღეთ შედეგად ის, რომ ჩვენთან სამედიცინო პერსონალის ინფიცირება ჯერჯერობით არ არის მაღალი რეალურად და ჩვენზე უფრო წარმატებულ ქვეყნებში ბევრად უფრო მაღალია, რაც ნიშნავს იმას, რომ შედეგი გარკვეულად მაინც იყო მიღწეული და ეს ადამიანები, ვისაც მოხდა პირველი შემთხვევების რეგისტრაციისთანავე ჩაბმულიყო ამ საკმაოდ სარისკო საქმიანობაში, მზად ვიცოდნენ, როგორ უნდა მოქცეულიყვნენ და მიუხედავად იმისა, რომ აქვს შემთხვევები, ეს არ არის რაღაც მოულოდნელზე მაღალი ან რაღაც განსაზღვრულად წევრი. ქალბატონ ქეთის რომ მიმართო ესეთი კითხვით, გარდა ეპიდემიოლოგებისა, უშუალოდ თქვათ ამ პრობლემების მართვის პროცესში დამატებითი თქვათ კონკრეტული რესურსები, რაც მომიჯნავე სპეციალობების მეშვეობით რესურსების გამოყენებას უკავშირდება, შეგვიძლია ვთქვა თუ არა, რომ მთელი სამედიცინო პერსონალი სწორედ რომ ამ პრობლემის მართვაზე გადაერთვა? ანუ უშუალოდ არის მის ჩვენი ხმა? ცოტა-ცოტა ისმის თქვენი ხმა, მაგრამ კითხვა მეახლობით გავიგე სხვა სამედიცინო პერსონალის მობილიზება და სხვა მომიჯნავე და მობილიზებასთან დაკავშირებით. სიამაყით შეიძლება ვთქვათ, რომ პირველი შემთხვევის გამოჩენისთან და პირველი განგაშის გამოჩენისთანავე ჩვენ, როგორც სამინისტრო, ისევე როგორც მთავრობა, დაიწყო ამ პრობლემაზე ფიქრი და პერსონალთან დაკავშირებით და სხვა პრობლემებთან დაკავშირებით ძალიან რეალურად იყო აღქმული ის საფრთხეები, რომელიც პანდემიას და საერთოდ ასეთი უცნობი ტიპის ვირუსს შეიძლება თან მოყოლოდა.
ზუსტად სამედიცინო პერსონალს, სტაციონარებში სამედიცინო პერსონალის დაცვის მიზნით იქნა პირველადი ჯანდაცვის ექიმები მობილიზებული და 112-ის ცხელხასთან იქნა მიმული, რომ პირველი ესეთი ზეწოლა ავადმყოფოებს და პაციენტების დიდი ნაკადების მისვლა ავადმყოფოებში თავიდან ყოფილიყო აცილებული, ამიტომაც 112-ის ცხელხაზზე მიმართვის დროს დატრენინგებული 25 სამედიცინო პირველადი ჯანდაცვის ცენტრის ექიმები ძალიან სპეციალიზებულ და სპეციალურ და სპეციფიკურ პასუხებს ცემდნენ მას მაღალ კვალიფიკაციურ პასუხებს და შეაკავა ამან დიდი ნაკადების მისვლა სტაციონარებში და ამან ხელი შეუწყო ერთი მხრივ სწორედ პერსონალის ნაკლებ გადაღვას, ნაკლებ კონტაქტს ბევრ ცხელების მქონე პაციენტებთან. აქვე უნდა ითქვას სტაციონარების მხრიდან, რომ მათ ძალიან კარგად შეძლეს ნაკადების მართვა და ორკვირიანი მართვა და ცვლილება პერსონალის და პერსონალის დაცვა ზედმეტად შეხება პაციენტებთან. ასევე უნდა ვთქვათ, რომ მენეჯმენტი ამ პროცესების ძალიან კარგად ხდებოდა სამინისტროდან, სწრაფად ხდებოდა ყველანაირი გაიდლაინების და პროტოკოლების წოდება, ცვლილება საერთაშორისო დონეზე და მტკიცებულებები სწრაფად აისახებოდა შემდგომ ნაბიჯებში. და იმ გატარებულმა ღონისძიებებმა, ტრენინგებმა, მართვამ, პირველადი ჯანდაცვის ჩართვამ ასეთ სიტუაციაში, სტაციონარების გაყოფამ, ცხელების პაციენტებად და კიდე უკვე კოვიდის დადასტურებული პაციენტებისთვის მართვამ, ამან შესაძლებელი მოხდა ძალიან ბევრი პერსონალი არ ყოფილიყო დაინფიცირებული და პირველი ხაზი პრაქტიკულად გადარჩა. სხვა ქვეყნებში შევადარებთ, არ გვაქვს ისეთი მაჩვენებლები. ისეთი ცნობილი ქვეყნების ევროპის წამყვან ქვეყნებთან შედარებით ჩვენი მაჩვენებლები მოკრძალებულია. კი ბატონო. მადლობა ბატონო. კი, თქვენ რომ გთხოვოთ შეაფასოთ ამ თვალსაზრისით საქართველოში არსებული შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ წარმატებული მაჩვენებლები სამედიცინო პერსონალის დაინფიცირების საკმაოდ დაბალი რაოდენობა და რო შევადაროთ და ავიღოთ იგივე საერთაშორისო კონკრეტულ ქვეყნების გამოცდილებებს, თქვენ როგორ შეაფასებდით ამ მხრივ საქართველოში მიღებულ შედეგებს და რას დაუკავშირებდით პირველი ხაზის სამედიცინო პერსონალზე გვაქვს საუბარი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას. Ну, в принципе, აქ უკვე ჩამოთვალეს ის ზომები, რამაც დაიცვა სამედიცინო პერსონალი ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპისთვის, ის შედეგები რაც არის პრევენციის კუთხით სამედიცინო პერსონალის დაინფიცირების სახეზეა და რეალურად პირველი ტალღის ასე ვთქვათ მოგერიება, რომელშიც მოსაუდნელი იყო საკმაოდ დიდი ოდენობით სამედიცინო პერსონალი დასნებობდა და მოხერხდა. ხა ეს მოხერხდა სწორედ აი ამ ზომების კომბინაციით, ერთი მხრივ ეს ორკვირიანი ასე თქვა ცვლა, მეორე რამდენიც მეცი ასე იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ და ეს მომავალშიც იქნება მნიშვნელოვანი, რომ ის პერსონალი, რომელიც განსაკუთრებით ინტენსიური და მოვლის განყოფილებებში არიან დასაქმებული, რეანიმაცია იქნება თუ იქ სადაც თქვა დასნებოვნების ალბათობა უფრო მაღალი არის, რომ იყოს განთავისუფლებული სხვა სამედიცინო დაწესებულებებში, რომლებიც არ იყო ფოკუსირებული იმ მომენტისთვის კოვიდის ასე თქვა მართვაზე, არ ყოფილიყვნენ იმ მომენტისთვის დასაქმებული, რადგან ეს იმ პერიოდში თქვათ, იცით რა, მორიგეოს პერიოდში ორი კვირა კი ბატონო ჩანაცვლება ხდება, მაგრამ იმ ორი კვირის მანძილზე თუ ადამიანი სხვა სამთავრობის წავიდა და იქ იმუშავა, ეს გაზრდიდა იმ დაწესებულების დაზიანების ხარისხს. მეორეც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ რეგიონ მიდგომა გაგრძელდეს მომავალში, იმიტომ რომ ხა ყალღას მეცნიერების უმეტესობა ელის როგნება შემოდგომაზე და მზადება და მზადყოფნა აუცილებელია იმისთვის, რომ ეს ყველაფერი, ეს ფაქტორი რაც იყოს უკვე ძალიან კაფიოთ ასე ვთქვათ გამოსაგებელი ძვირი მოაჩვენების პარტნიორ მიშოვნეს და მე ვიცი რომ ეს ნაწილს ვთქვათ იმ კოვიდზე ფოკუსირებულ სამოცდაცებულებში ხდებოდა, მაგრამ ანალოგიური აუცილებელია მოხდეს დანარჩენ დაცებულებში, იმიტომ რომ მერცმა დაიფაროს, მაგრამ სამხედის სცენარები მიტარდეს რეალურად ჩვენ ამ შემთხვევაში. მე როგორ ყველა დაცებულება არის მოწყვადი, ნებისმიერი დაცებულება, ნებისმიერი პაციენტი, რომელიც შედის სამავთყოფოში, უკვე შეიძლება ავტომატურად პოლიკლინიკაში, სამავთყოფოში
გავრცელებით შეიძლება ავტომატურად ჩაითვალოს რომ ფართო გავრცელება თუ ესეთ ფართო გავრცელება იქნება როგორც მაგალითად ვიზახ ჩვენ მეზობელ ქვეყანაშია შესაძლებელია რომ თუ რუსეთში გინდა თურქეთში ახო სამხედრო საუბარი გინდა აზერბაიჯანში შესაძლებელია თავთავად ახლა სამწუხაროდ ძალიან კრიტიკული იქნება რომ ეს დავიცოთ ჯერჯერობით ეს გამოსთულება არის წარმატებული მაგრამ ჩვენ სადამო ტესტი რაოდენობით ამ შემთხვევაში არ დაგვიულია ის რაც რამას თავდროზე თქვა იტალიაში ესპანეთში ძალიან დიდი ვარყოფითი როლი ითამაშა ოდესაც ფიზიკურად ვეღარ უძლებდნენ ადამიანები იმიტომ რომ აღარ არსებობდა რაღაც პერსონალი ზედმერი დატვრთვა რომელიც ხშირ შემთხვევაში ადამიანის გაძლიერების ზღვებს აღემატებოდა და ხაი სამსო პერსონალი ადამიანია მასაც უნდა წყლის დალევა 24 საათის განმავლობაში ერთხელმა ამისთვის უნდა მთელი ეს პროცედურა თავიდან გამოიმეოროს ოფლის მოწმენდა და ელემენტარულად ასე ვთქვათ ადამიანურ შეძლების ზღარში მოქცევა და ასე რომ ეს საფრთხე რჩება თუმცა ჯერჯერობით ამ გამოცდას წარმატებით გაუძლო ჩემი აზრით. კი ბატონო, დიდი მადლობა. ხალბატონო, ყველაფერზე ვილაპარაკეთ პრაქტიკულად ერთი რაც არ გვითქვამს ეს არის ტესტირება რომელსაც სავალდებულოდ უტარებს ჩვენ სამედიცინოს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ PCR ტესტირებას უტარებთ და ერთკვირიანი ანუ შეტანილი არის სავალდებულო ტესტირებას დაქვემდებარებულ ჯგუფებში პერსონალი და ასევე გარდა ამ კოვიდისა ცხელების კლინიკისა ასევე სხვა ყველა ეს პერსონალი რომელიც დაკავებული არის ამ ინტენსიურ განყოფილებებში ყველა კონტაქტ სავალდებულო ტესტირებას და ვფიქრობ ესე ძალიან მნიშვნელოვანია მათი დაცვისთვის და მნიშვნელოვანია რომ ამას ხოცეა. კი ბატონო, მადლობა დიდი. გადავიდეთ მეორე კითხვაზე. პრინციპში ბატონო იქამ გამოკვეთა ტესტირება უშუალო სამედიცინო პერსონალთან მიმართებაში, რომელიც პრინციპში საკმაოდ აქტიური პერიოდულობით ტარდება და არის ამ შემთხვევაში პრევენციული დაცვის მექანიზმი. რომ გადავიდეთ უკვე საზოგადოებრივ ტესტირებებზე, თვითონ უშუალოდ მოქალაქეებთან მიმართებაში სტრაფი ტესტირების რეჟიმის საკითხზე, მე მახსოვს პირადად, რომ საკმაოდ აქტიურად სამთავრობო ჯგუფების წარმომადგენლები, აი ამ უშუალოდ თან ხელისუფლება აქტიურ ხაზგასმას აკეთებდა აგრესიული ტესტირების შემოღებაზე, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ უკვე ამ სისტემაზე უარი ვთქვით და საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრობლემა იმ მარტივი შესაძლებლობა შექმნა სტრაფი აგრესიული ტესტირების გარეშე. ჩვენ პრინციპში რითი შეიძლება აუხსნათ პირველი განაცხადი, რომ ტესტირების აგრესიულ რეჟიმზე გადავიდოდით და მასიური ტესტირების პირობებში მოხდებოდა ამ პრობლემების მართვა, შემდეგ გარკვეულწილად უკან დახევა, ეს იყო შესყიდვების პრობლემას გარკვეული სახით, იგივე ტესტირების თქვათ უნარი და შესაძლებლობა, რომ შემთხვევაში პრობლემის მართვის პერსპექტივები შექმნილიყო. გასაგებია, რომ შედეგებიდან გამომდინარე, რეალურად შეიძლება ახლავთ, რომ ეს სწორი ნაბიჯიც იყო, მაგრამ თქვენ როგორ ახსნით გადაწყვეტილებათ მიღების სტრაფ რეჟიმში ცვლილებას და ტესტირებასთან, სტრაფ ტესტირებასთან დაკავშირებული პრიორიტეტების ცვლას. მოდით რომ აი ამ საკითხს შევეხოთ ოდნავ დეტალურობით, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს ხდება პოლიტიზირების თქვათ საფუძვლად, გარკვეულ პოლიტიკურ ჯგუფებში წინააღმდეგობების საფუძვლად, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს სწორედ აი ამის მიღმა რეალურად თქვათ ცვლილებების საფუძველი რა შემდგომარეობდა. დაწყებული განაცხადი, რომ მოხდებოდა სერიოზულად ამ შემთხვევაში აგრესიული ტესტირების მოდელზე გადასვლა და შემდეგ უკან დახევა და მასზე უარი თქვა. შეგვიძლია რომ შევეხოთ და მერე უკვე გადავალთ უშუალოდ მოწყვლად თქვათ რეგიონებზე, სტრაფიტების გამოყენების პერსპექტივებზე, მაგრამ ჯერჯერობით მოდით პოლიტიკაში, აი ცვლილებების ლოგიკაზე რომ ემსჯელოთ და საფუძვლად. ვისთხოვოთ ამ შემთხვევაში რომ ამ კითხვაზე პასუხი გაცემის რეჟიმი დადგეს, კაპიტანი თქვა ხარ დაიწყეთ. როგორც ხნება, კი ბატონო. კი ბატონო. ტესტირებაც რაც შეეხება, მაინც დავიწყებ იქიდან, რომ ქვეყანამ თავიდანვე არჩევანი გააკეთა
PCR ტესტირებაზე, როგორც მას მეძახით. როგორც მეტად ვალიდურ ტესტზე და მეტად, ასე ვთქვათ, დასაბუთებულ ტესტირებაზე, იმიტომ რომ მე ყოველთვის ხალხს უსვამ რა ვიცი ჩემს ნებისმიერ კომენტარში, რომ ძალიან სწორი არჩევანი იყო ქვეყნისთვის ის, რომ აქცენტი გაეკეთებინა და არჩევანი გაეკეთებინა ის ტესტირებაზე, რომელიც მოგცემდა სწორ შედეგს და არ დაგვაყენებდა პირიქით საფრთხის წინაშე, რომ დაგვეწყო ხო ჩვენ ანტისაულები ტესტირება რაღაც არასათანადო დროს და ამით მიგვიღოთ უარყოფითი ან ცუდადებით შედეგი და სიტუაცია გართულებულიყო, პანიკა უფრო გაძლიერებულიყო ქვეყანაში და მე მგონია რომ ძალიან დიდ ქაოსს მოიტანდა ეს ქვეყანაში. ამიტომ სწორი მიდგომა იყო რომ სწორ დროს სწორი ტესტირების ჩატარება უნდა უზრუნველყო ქვეყანას. ამისთვის ქვეყანამ დაამტკიცა თავიდანვე ლაბორატორიული დიაგნოსტიკის გაიდლაინი, ალგორითმი, რომელიც მოიცავდა ნებისმიერი, ასე ვთქვათ, სახეობის ტესტის გამოყენების შესაძლებლობას შესაბამისად ამის ჯგუფებში, რომელიც უნდა გაკეთებულიყო, თუმცა აქცენტირებულად მაინც აქცენტირებული იყო PCR ტესტირება. გარდა ამისა, ხაზგასასმელია, რომ დღეისათვის მსოფლიო ბაზარზე ძალიან ბევრი არავალიდური ტესტი გამოდგა, რომელიც ძალიან ბევრჯერ დადგა ასე ვთქვა კითხვის და სხვა არასათანადო კომენტარის საფუძველი, იმიტომ რომ იყო ესეთ შემთხვევა, როდესაც მაგალითად რაღაცა ნაწილი ტესტები შემოვიდა, რომელიც არ იყო ვალიდური და ესეც გახდა ასე თქვა სხვა მითქმა-მოთქმის საფუძველი, იმიტომ რომ ზოგადად ქვეყანაში ჯერჯერობით და დღეისათვის მაინც დეფიციტი არის ხარისხიან სწრაფი ტესტების და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და რაც თავარია ასევე არის სიმცირე ამ ტესტების და ქვეყანა რიგებში დგას იმისთვის, რომ მიიღოს ხარისხიან ტესტი ქვეყანაში, რომ უნდა კონდეს ყველა სახეობა, ასე თანხმდებით, რომ ქვეყანაში უნდა იყოს როგორც PCR ტესტირების შესაძლებლობა, ასევე სწრაფი ტესტირების შესაძლებლობა. თუმცა მხოლოდ ხარისხიან ტესტზე და სწორ დროს გაკეთებულ ტესტზე, ამაზე ასე ვთქვათ, ყველანი შევთანხმდით და რაც შეეხება აი ამ აგრესიულ ტესტირებას და ამაზეც ბევრი მითხოვთქვა იყო, როგორც თქვენ აღნიშნეთ. თუმცა უფრო ასე ვთქვათ, სწორი ინტერპრეტაცია ამ ტექსტ იყო ის, რომ ეს ტესტირება აგრესიული იქნებოდა შესაბამის მიზნობრივ ჯგუფებში. ანუ ეს ვერ იქნებოდა სრულიად მოსახლეობის ტესტირება, იქნებოდა მიზნობრივ ჯგუფები, რომელსაც ჩვენ დავტესტავდით და რეალურად ასეც ვიქცევით, იმიტომ რომ დამკიცებული არის სახელმწიფოს მიერ იმ პრიორიტეტულ ჯგუფებში ჩამონათვალი, რომელიც ექვემდებარება ტესტირებას, იქნება ის სიმპტომიანი თუ სიმპტომო, ანუ პირდაპირ ყველა ეს ჯგუფი, რომელიც ამ ჯგუფში შედის, ამ ჩამონათვალში ექვემდებარება აი ამ დაორქოთ ამას აგრესიული ტესტირება, თუმცა აქაც უპირატესობა ამ ტესტირების სისტემაში მაინც ენიჭება PCR ტესტირებას და გარკვეულ შემთხვევაში არის ანტიგენის და ანტისხეულის კომბინაცია, რომელიც გამოიყენება ჩვენთან და მგონია რომ დღეისათვის ყველაზე ოპტიმალური გადაწყვეტილება არის მიღებული და ოპტიმალური მეთოდებით ვახორცერებთ ჩვენ ამ ტესტირებას იმ და ასე რომ ჩვენ რომ ეს გზა რაც ამ წუთას არჩეულია და ამ გზას მივყვებით რომ პრიორიტეტული ჩამონათვალი ჯგუფებს გვაქვს რომელსაც ტესტავთ და გარკვეული პერიოდულობით და ასევე ეტაპობრივად ამ ჯგუფებს ვაფართოვებთ და უკვე ვაფართოვებთ ანუ თუ ყავს თავშესაფარში მყოფი მოთავსებული პირები იქ მომშავე პერსონალი საკარანტინო სივრცეებში მომშავე პერსონალი და პირები რომლებიც ტოვებენ ამ საკარანტინო სივრცეს და იცით რომ ეს ძალიან ასე ვთქვათ რისკის ზონა იყო საკარანტინო სივრცე და ბევრი ინფიცირებული სწორედ ამ ცდილობდა ყავდა ქვეყანაში ასევე საბაჟო გამშვე პუნქტები, საზავზრო პუნქტები, პოლიციის თანამშრომლები და ამას ეტაპობრივად ემატება, მაგალითად ახლა ამატებ ციცი თავად მყოფებს. ასევე არის გეგმაში იგივე ეს ტრეილერების მძღოლები ამ ტვირთის გადამზიდა სკოლები, ანუ ძალიან ბევრი ჯგუფი, რომელიც არ შედიოდა და ეტაპობრივად ემატება და ეს ჩამონათვალი ფართოვდება. ანუ ჩვენ თვლით, რომ ეს მიდგომა არის სწორი მიდგომა და ამ გზით ჩვენ მოახერხებთ იმას, რომ მოვიცოთ ეს განსაკუთრებით მოწყვეტილი ფენა და გამოვავლინოთ კორონავირუსის დაავადებული, რაც მთავარია დადასტურებული შემთხვევა და არა ცრუ შემთხვევები, რომელმაც შეიძლება ახალ პრობლემას შეექმნას ეპიდემიოლოგიურ სურათს ქვეყანაში. ბატონო, მადლობა. ბატონო, თქვენ რა გთხოვთ, რომ გააგრძელოთ, რომ ხშირ შემთხვევაში იგივე საერთაშორისო პრაქტიკითაც ძალიან აქტიურად ხდებოდა ამ სწრაფ ტესტირებაზე აქცენტი, სამხრეთო კორეა როგორც ყველაზე აქტიურად ამ ტესტირების რეჟიმით პრობლემის მართვის კონკრეტული მაგალითი. თქვენ რა გთხოვთ, კომენტარი ამასთან დაკავშირებით? ხო, არ ვიცი, რა მოიგო სამხრეთ კორეამ იმაზე მეტი დამატებითი
ტესტებით რაც ხვა საქართველოს, მაგრამ მოდი ვიბაბე ხოთ ახლა. ზოგადად ეს თემა გადაიქცა პოლიტიზირების თემა და იყო ეს შესავალი წერტილი, რომ შესულიყავი და კოვიდი გადაიქცა. ეგ იყო ჩემი აზრით მთელი აი ამ ისტორია ამ ტესტების გარშემო. აბსოლუტურად არა კვალიფიციულ და ზოგიერთ შემთხვევაში სახიფათო ძალობის თემადაც, რადგან წარმოჩენა იმის რომ საკუთრია ამაცია და რომ ახლა შენ შეგვიძლია ტესტი გაიკეთო და каранტინში არ გადახვიდე, იმიტომ რომ დაახლოებით და იზოლაციაში არ გადახვიდე, დაახლოებით ასეთი მიდგომა იყო ზოგიერთი არასპეციალისტ დავარქმევი და პოლიტიკოს არქივი ადამიანებისგან წარმოჩენილი, რომ აი ეს ბაშობაში დაავადათა კონტროლის ცენტრი, რომელსაც მე ხაც გავუსვა არც ერთ შემთხვევაში დაავადათა კონტროლის ცენტრს არ გადაუხვია თავიდან აღებული იმ სწორ მიმართულებისთვის, რომ ითქვა რომ რა ვისაც საჭირო ყველას გავტესტავთ და ამას აკეთებენ მუდმივად. არც ჩვენ მოდით თელი სოფლიო სწავლობთ ერთად როგორ ჯობია. ჯამოს რეკომენდაცია ამ ტესტირების თაობაზე, ტესტი და მეორე ნაწილს არავინ არ ამბობდა, გატესტე. ყველა შესაძლო შემთხვევა. ანუ ყველა მიზნობრივი ჯგუფი. წინადადება და მოწოდება ჯამოს იყო ეს, ხო, პირველ ნაწილს იზახდნენ ტესტი და მიშოვება რა, რომელი თაღლითისგან ناقიდი ცრუ ტესტებით, რომელსაც ტელევიზორში აფრიალებდნენ, გააკეთებდნენ ამ ტესტირებას და მიიღებდი უარე შედეგს, პირდაპირ თქვა რა. თუ მასობრივად გატესტო და მიიღებდი მასობრივად ცრუ დადებით ან ცრუ არყოფით. ორივე შემთხვევა იქნებოდა კატასტროფული დაავადების მართვისათვის, ხო? ჩვენ თავის ძროზე, როგორც კი სხვა ჩვენ რა მოვიგეთ? პირველ ყოვლისა ეპიდემიოლოგიის გვირული ძალისხმევით მოვიგეთ ის, რომ დრო და კონდას მაგალითი სხვა ქვეყნების წარე გამოცდილებაზე გვესწავლა და დავინახეთ იგივე წარე გამოცდილება სწრაფ ეგრეთ წოდებულ სწრაფ ტესტებთან მიმართებაში, როდესაც ინგლისში მოხდა ეს, ჩეხეთში ეს, როდესაც მა დიდრაოდენობის სწრაფი ტესტები შეისყიდეს, დაიწყო მასობრივად ასე თქვა ადამიანებს გატესტვა და მიიღეს, რომ ზნობელობა ქონია 30% მხოლოდ ამ ტესტებს და რეალურად წყალში გადაყოლილი ფული აღმოჩნდა ეს ყველაფერი და პირიქით თავიდან გასატესტა იმ ყველას ადამიანი მერე იმისაც რომ რეალური სურათი შეგექმნა და ჩვენ ეს თავიდან ავიცით, გავოუხმეთ ის შეკვეთა და აღარ მეგვიღია იმავე ქვეყნის მიერ წარმოებული ტესტები, რომელიც იყო საფეთ ყოველ შემთხვევაში მაგქონდა საშუალება ადგილს ეწარმოებინათ ასევე მაღალი ხარისხის შედარებით ტესტები, მაგრამ აქაც მიმეორებ, მათ სხვა მეთოდებმა უფრო გაჭრეს იმისათვის, რომ მართებულ დიგიტალური მეთვალყურეობის მეთოდებმა, დიგიტალური იზოლაციის მეთოდებმა, ის რომ იქ მობილიზებული იყო ნებისმიერ შემთხვევაში каранტინს იცავდა ძალიან ჭკვიანურად ეს ყველაფერი, მაგრამ იქაც პრობლემა შეეხება, მაგალითად, როდესაც თქვა უცებ გამორჩათ, მაგალითად სინგაპურს, რომელიც ზანგუტყორეს მაგალითად ასევე იქცეოდა, გამორჩა ეს, რომ მაგალითად მიგრანტი მუშები თურმე არალეგალურად მიმყოფი ძალიან შეზღუდულ და დახურულ სივრცეებში ცხოვრობდნენ და ისინი გაკონტროლებული არ იყვნენ და ის გადაიცა გავრცელების წყარო. ასე რომ მე ვიტყვი, შევაჯამო. აქტიულს დავარქვა, მაგრამ აგრესიულს დავარქვა, პროაქტიულს, რეაქტიულს, პასიურს, ასიურს, ხო, ამასიურს, მშობ არ უნდა, სოლი ტესტების ტაქტიკა, იქ მარჩენდნენ, რომ ტესტირება ყოველდღიური ბგოლის, ტესტირება, გამოვლენა, კონტაქტების მიკვლევა, იზოლირება. აი ეს არის ის ჯაჭვი, რომელიც ჩვენ მომავალში გვექნება ერთადერთ ხმედით ინსტრუმენტად ამ დაავადებასთან ბრძოლის, სანამ აბსოლუტური იარაღი ვაქცინა იქნება. ასე რომ ჩემი აზრით, ამ ხრივ უფრო არის შესაძლებელი დღეს საქართველოს, ვიდრე ნებისმიერი სხვა მიმართულებით, რომ ჩვენ ტესტირების კუთხით რაღაც პოლიტიკას და მოდას პირდაპირ ვიტყვა არავყევით და რეალურად სწორედ გაკეთდა ეს ყველაფერი. შეიძლება ზოგ შემთხვევაში არ თქონდა ამ მოდის აყოლის საშუალება და ფიზიკურად არ თქონდა ეს რაპიდ ტესტი, მაგრამ დღეს უკვე ის რომ ეხა შენ სანამ აღმოჩნდა გეკმებოდა რაღაცა ქუჩაში გამოვარდნი ტესტების ჩატარება, ეს იქნებოდა უბრალოდ რაც ქვეყნებმა თავის მოწონება და ბალეტის ზეგა მოსახლეობასთან სხვა არაფერი, იმიტომ რომ პრაქტიკული ღირებულება მას არანაირად არ ექნებოდა. შენ 3 მილიონ ადამიანს ყოველდღე ვერ გატესტავდი იმისათვის, რომ იგეკვირე 4 შემთხვევისათვის. ეს ხო ელემენტარული მათემატიკა. მაგრამ სწრაფი ტესტების აუცილებლობა რა მნიშვნელოვანია? იგი ძალიან საიმედოსი. აბოტის იქნება, როშეს იქნება, ერთ ამბობენ რომ სადღაც 99-იანი როგორც სენსიტივობა, ასევე ასე თქვა სპეციფიკობა ახლა, როგორც სპეციფიკობა სენსიტივობა ახასიათებს. და ცურადებით და ცურვაყოფით არ იქნება და თუნდაც რო იყოს 80%-იანი დროის მიხედვით რაც ეყა აკეთებს დაავადებათა კონტროლის ცენტრი რომ
თუნდაც ვებაიგვე შედარებით ნაკლებ გზნობლობით ეს დაგედებ ტრენდის დანახვა ან ტენდენციის დანახვა მაინც შესაძლებელია ვებაიგვე მეთოდით რო ზომავ. ხო ეს ელემენტარული არის სოციოლოგიაში თუ ეპიდემიოლოგიაში. რა შესაბამისად ეხლა გაზომა სეროპრევალენტობის მაგალითად რომ რამდენ ადამიანს აქვს რეალურად თქვა და როგორ არის ეპიდემიოლოგიური სიტუაციის მონიტორინგის მიზნით იგი ანტისხეულების ტესტების გამოყენება გარკვეული პერიოდულობით იმისათვის რომ ჩვენ გავზომოთ როგორ სენტინელური ზედამხედველობა ჰქონდა რაოდენობა კონტროლის სენს იგივე PCR-ის მეთოდით გრიპზე და მე როგორ ეს გამოიყენან COVID-ის მეთვალყურეობისთვის რომ დაგვენახან მთლიან მოსახლეობაში გავრცელება როგორი იყო და ეს იყო ასე ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი რომ ჩვენ გამოწმებით რომ რამდენად იყო სტაბტესტ მასობრივი ტესტებას აზრი აქვს იმ შემთხვევაში არამიზნობრივი ჯგუფების არათქო გეოგრაფიული არეალი სადაც შედარებით დიდი არის საფრთხე გავრცელების ხო იმ შემთხვევაში თუ შეფარტო გავრცელება აქვს საზოგადოებაში როგორც იყო ევროპაში და ჩვენთან მადლობა ხო საქამდე საყოფილო იმ შესაბამისად უკვე ადეკვატურად გამოიყენეთ ან მოგებული დრო ამაშიც გვაქვს უკვე არის ბაზარზე ის ტესტები რომელსაც შეიძლება დაეყრდნო გინ ანტიგენური გინ და ანტიგენური გერჯო გავრკვეველია ანტისხეულის ნამდვილად არის შედარებით მოკლევადიანი და ძალიან ეს საფრთხეში პასუხი იქნება ასეთი PCR ტესტებიც არის უკვე და რეალურად აი ამ ყველა ტესტის კომბინაცია შესაძლებელი იქნება ჩემი აზრით აქ უფრო ეკუთვნის საქართველოს 5-იანი თუ 10-იანი თანამედროვე განათლების სისტემით, ვიდრე ნებისმიერი სხვა მიმართულებით. გასაგები. გასაგები. ეხლა რა შეეხება ქაბოტო ხაცნას? აღინიშნა რომ ამ ხრივ რეალურად თანიმდებრული იყავით ყოველთვის და პირიქით თქვა იგივე თუ მედიით და ხშირ შემთხვევაში დამთანხმდით რომ ამ ნაწილში მედია კომუნიკაციების ნაწილში იყო რაღაც დონეზე ჩავარდნები ინფორმაციის ნაწილობრივი მიწოდება და მსგავსი. ანუ იმთავითვე რეალურად აი ამ აგრესიული დაბალი სანდოობის მატარებელი ტესტირების მასიური გავრცელების თვალსაზრისით იმთავითვე იყო განწყობა რომ არ უნდა ყოფილიყო ამ შემთხვევაში თქვენი მთავარი სამიზნე. ისეთ რა ნანი იმდენაირი ტერმინი დასახელდა ახლა ჩვენი ამ ეთიკის მანძილზე რომ ცოტა ძნელი ამ მეგონია ტიპიურ მსმენელს გააგებინოთ ყველაფერი და მე უბრალოდ გეტყვით ერთ რაღაცას რომ მოდი თუ აი ამ ტესტირების თემას გავყავდით საქართველოში ხო რომ პირველად ჩინეთში რომ ეს იყო რაღაც ახალი კორონავირუსი ინფორმაცია გამოჩნდა იანვრის პირველ რიცხვებში საერთოდ პირველად აღმოაჩინეს ეს პირველი ასე თქო უცნაური შემთხვევა და დაგროვება 21 დეკემბერს გასული წელს და 30 იანვრისთვის საქართველოს უკვე ჰქონდა სადიაგნოსტიკო საშუალება რომ PCR-ით და სხვა დიაგნოზი ამ დაავადების 4 თებერვალს ჩვენ უკვე დავიწყეთ ტესტირება ქვეყნის შიგნით აი ამ PCR მეთოდით ანუ მანამდე ვალიდაცია გაუკეთეთ და იმ დროს მანძილზე და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ეს ჩვენთვის იყო განსხვავებული უპირატესობა სხვა ქვეყნებთან შედარებით ჩვენ აი ქვეყნის ყოველდღიურ რომელსაც იმ პერიოდში ზოგისთვის იყო ხელმისაწვდომი ეს საშუალება ზოგისთვის არ იყო ანუ ჩვენ თავიდანვე შევეჭიდეთ იმ მოცემულობას რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ მაღალი სანდოობის და მაღალი ხარისხის ტესტები და დღემდე ვაგრძელებთ ამ მიმართულებას დღეს ისე სწრაფად ვითარდება მთელ მსოფლიოში აი ეს დიაგნოსტიკური საჭიროებები დადგა ჯერ ერთი არანორმალურად დიდი და მეორე ისე სწრაფად ვითარდება ეს ტექნოლოგიები რომ ხოლმე გადარწმუნებული ვარ ანუ უახლოეს მომავალში გაჩნდება მაღალი სანდოობის სხვა ტიპის ტესტები ეს იქნება არა აქვს მნიშვნელობა რა საწყის დაფუძნებული დიაგნოსტიკა მაგრამ დღესაც აი ვთქვათ სეროლოგიური ტესტები რომელიც აი PCR-ისგან განსხვავებულ მეთოდოლოგიას იყენებს არ არის აღიარებული როგორც სადიაგნოსტიკო საშუალება და რა თქმა უნდა ხა ქვეყანა რომელიცაც პრეტენზია გაქვს რომ 30 იანვრიდან მე ვაკეთებ PCR დიაგნოსტიკას დღეს ვერ გადართავს თავის შესაძლებლობებს და ვერ ჩამოწევს ალბათ ასე დაბლა თამასას დიაგნოსტიკის და ვიყენებთ ისევ და ისევ მხოლოდ მაღალი სანდოობის ყველაზე ასე თქო ოქროს სტანდარტს ამ PCR დიაგნოსტიკას მე თვითონ როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს მიმაჩნია რომ
ამ ქვეყანაში უნდა იყოს ძალიან მაღალი ხელმისაწვდომობა დიაგნოსტიკის. და ის უნდა იყოს შესაძლებელი ყველგან, ყველა ადამიანისთვის, ვისაც ესაჭიროება ეს დიაგნოსტიკა. და ამ მხრივ ნამდვილად ძალღონეს არ ვიშურებთ და არის ამ შესაძლებლობა. რაც შეეხება ეს იქნება ეგრეთ წოდებული სწრაფი ტესტები, ანუ დროის ფაქტორი, ну ჯერჯერობით ისევ და ისევ დრო შეზღუდული აქვს ამ დიაგნოსტიკის შესაძლებლობებს და რა თქმა უნდა მოითხოვს გარკვეულ დროს, ძალიან ჩქარა არ ხდება პასუხი, ანუ ეს არ არის რაღაცა ერთი წვეთის ქაღალდის ლაკმუსის ქაღალდზე დაკვეთება, რომელიც უცებ პასუხებს უი არის ან არ არის SARS-CoV-2 ვირუსი. ჯერჯერობით ამ დონეზე არსად მსოფლიოში არ არის დიაგნოსტიკა. თუმცა ერთი რამ არის აშკარად, რომ საქართველოში 24 საათში მაქსიმუმი ვადაა, როდესაც ხდება ტესტირების შედეგის მიწოდება და ადამიანებისთვის, მაშინ როდესაც ეს ვადა ბევრად უფრო დიდია, ვთქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნებისმიერ ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, ჯერჯერობით ჩვენი სისტემა ამას აღწევს, მაგრამ ну, კაცმა არ იცის და თუ დაგვემართა ის, რაც ჭირს ჩვენს მეზობლებს, ანუ განუზომლად დიდი რაოდენობის შემთხვევები წარმოვიდეს ვალურად, მაშინ ამდენად გაუძლებს ქვეყნის ლაბორატორიული სისტემა ამ დიაგნოსტიკას, აი ამაში არის საკითხი და ასეთ შემთხვევებისთვის რაღაცა გეგმა B უნდა არსებობდეს, რა თქმა უნდა, ანუ დიაგნოსტიკის სხვა დამხმარე საშუალებები, რომელთაც დაისმება დიაგნოზი, მიეწოდება ადამიანებს ადეკვატური სამედიცინო მომსახურება. Ну, раз давартოთ ახლა ამ ტესტირების რეჟიმს, ალბათ და ჩემთვის უპირატესობა და პირველი რიგის სამიზნე ტესტირებისთვის და არის სწორედ ეგრეთ წოდებული, როგორც უწოდებენ ხოლმე შესაძლო შემთხვევა, ანუ შემთხვევა, რომელსაც აქვს რაღაცა სიმპტომები, ან ისეთი პირობები, რომლის დროსაც ჩვენ ვარაუდობთ, რომ ის შეიძლება არის ამ ვირუსის უკვე გამომყოფი და შეიძლება მის დიაგნოსტირება მოხდეს ასეთი მგრძნობიარე მეთოდებით. კი ბატონო, მადლობა დიდი განმარტებისთვის. ქავდანქეთი, თქვენ რომ მოგმართოთ ამ კითხვით, საერთო ჯამში სხვა რეგიონის სხვა ქვეყნებთან შედარებით საქართველოს აი ასეთი უპირატესობა რით არის განპირობებული? სამედიცინო სფეროში ის, რომ ჩვენ გაგვაჩნდა ამ შემთხვევაში დიაგნოსტირების შესაძლებლობები, როგორც ქალბატონმა ხათუნამ აღნიშნა, საკმაოდ დაჩქარებული ტემპებით, უფრო ადრე გაცილებით ადრე, ვიდრე პირველი შემთხვევები, ანუ როგორც კი პირველი შემთხვევები გამოვლინდა. და ქმის ამის საფუძველს, ანუ რა პროექტების, პროგრამების ფარგლებში არის ამ შემთხვევაში უზრუნველყოფილი მსგავსი მხარდაჭერა და ვის უნდა უმადლოდეთ სწორედ აი ამ ტიპის მხარდაჭერას? კარგი შეკითხვა, ძალიან მინდა აღნიშნო, რომ ზუსტად 31 დეკემბრის მერე იმ საეჭო შემთხვევებს და იმ უცნაურ შემთხვევებზე სწრაფი რეაქცია ჰქონდა ჯანდაცვის სამინისტროს და ჩააყენა ამის შესახებ უკვე 6 იანვარს საქართველოს მთავრობა და ძალიან სწრაფი და მყისიერი ნაბიჯები მოყვა საქართველოს მთავრობიდან საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს ასეთ ინფორმაციას, რომ ჩინეთში დაიწყო ახალი რაღაც კორონავირუსის ისეთი შემთხვევები, რომელსაც ნაკლებად იცნობდა აქამდე მეცნიერება. და უკვე სადღაც იანვრის შუა რიცხვებში საკოორდინაციო საბჭო შეიქმნა და მიღებული იქნა სწრაფი ახალ კორონავირუსზე რეაგირების სამოქმედო გეგმა, სადაც გაიწერა ყველა ის ნაბიჯი, რომელსაც ქვეყანა განახორციელებდა ნაბიჯ-ნაბიჯ. ანუ ქვეყანამ და თავრობამ, საკოორდინაციო საბჭოს, ჯანდაცვის სამინისტროს, დაავადებათა კონტროლის ცენტრის და სხვა უწყებების მეშვეობით პრაქტიკულად თითო ნაბიჯი წინ უსწრებდა და სწორ გათვლებს აკეთებდა იმისთვის, რომ ნაკლებად დაზარალებული გამოსულიყო ამ ომიდან, კორონასთან ომიდან. და ვთვლი, რომ ეს იყო ერთ-ერთი ხელშემწყობი, ზუსტად წყობრი ნაბიჯები, ის კარგად გათვლილი ნაბიჯები და რაც მთავარია, მაშინ თებერვლის დასაწყისშივე, სანამ პირველი შემთხვევა დაფიქსირდებოდა ქვეყანაში და ტესტირების შედეგად გამოხდა ყველა იმ სიმძლავრის აღრიცხვა, რაც ჯანდაცვის სექტორში ქვეყანას გააჩნდა. და გათვლა მოხდა ზუსტად იმ სიმძლავრეებზე ადამიანებს. სამწუხაროდ ხმარ წყდება, იმედია ქალბატონი ფეთი დაგვიბრუნდება.
ქვეყანას გააჩნდა და ზუსტად ნაბიჯ-ნაბიჯ დადგა პირველი ეტაპის ღონისძიებები, მეორე ეტაპის ღონისძიებები, რომელსაც ზუსტად ესე და კრიზისამდე, კრიზისის შემდგომი და შეკავების ღონისძიებები თქვათ იგივე პირველი შემთხვევის დადასტურებამდე, რომელიც თებერვალს ბოლოს დადგა, 29 თებერვალს, ძალიან ბევრი, აი ეს ერთი თვე იყო ჩვენთვის ზუსტად იმის ერთი თვე, რომ კორონასთან ბრძოლაში წინ წასული ყოფილიყავით და მომზადებული დაუხვედრილიყავით ახალი კორონავირუსის შემთხვევებს. საავადმყოფო სექტორი მზადდა ხვდა, გადამზადდა პერსონალი, პირველადი ჯანდაცვის ცენტრები უკვე გადამზადებული იყო. ანუ ის ნაბიჯები, რომელმაც ქვეყანამ განახორციელა მიმართულებით, ზუსტად ამ შედეგების მომცემი უნდა ყოფილიყო. და მივიღეთ ის, რაც გვაქვს საბჭოში. კი ბატონო, შანიერი, ხავდოხათნა თქვენ სურდათ დამატება, ხომ არ თანია? არა, უბრალოდ შევასწორე 29 და 26 თებერვალს კონკრეტულად. 29 თებერვალი იყო ისე ამ წელს. პრინციპში რიგით მოქალაქის თვალთახედვით, თუმცა ხო გადაცემა შეიძლება თვალს ადევნებდეს მათთვის ეს მუსამზადებელი პერიოდი არც კი იყო ამ შემთხვევაში რაღაც დაეჭვების საფუძველი, როცა სისტემა რეალურ პრობლემის მართვის თვალსაჩინო უკვე აქტიურად ამოქმედებული იყო. ანუ თქვენი კომენტარებიდან გამომდინარე, ნამდვილად იკვეთება სწორედ ასეთი გარემოება. მე აქვე მინდა ყურადღება გავამახვილო ერთ თემას. პრინციპში ქავთონ ხათუნასთან ექნება პირველ რიგში ეს კითხვა. ერთ-ერთ რეპორტაჟში გამოჩნდა, რომ თქვენ ექსპერიმენტულ კვლევებს აკეთებდით, ანუ ადარებდით ორლოკაციას ერთმანეთთან, თუ შეიძლება რომ გვითხრათ აი ამ კვლევის შედეგების შესახებ დაგეგმვის ეტაპი და მსგავსი, ანუ რა მიზნით განხორციელდა მსგავსი ექსპერიმენტული მოდელირებით კვლევა. თუ არ ცდები ერთ-ერთი არის მარნეული, ექსპერიმენტი ნამდვილად არ იყო, ეს იყო უბრალოდ ორ მუნიციპალიტეტში გავრცელების შესწავლა. მათ შორის ერთში ჰქონდა მოლოდინი, რომ ისედაც უნდა ყოფილიყო იქ მაღალი გავრცელება შედარებით და მეორე იყო ისეთი მუნიციპალიტეტი, საიდანაც ანგარიშგებული შემთხვევები არ ჰქონია. და გამომდინარე იმიდან, რომ ისევ და ისევ ძალიან ბევრი სპეკულაცია ქვეყანაში, რომ არიქა სიმპტომო ფორმები შესაძლებელია და ჩვენთან თუმე კორონავირუსი ზოგიერთ მოსაზრებით მაშინ იყო, როცა ჩინეთს ჯერ არ ჰქონდა გაჩენილი და მგონი ჩინელების გაჩენამდე საერთოდ მსოფლიო რუკაზე და ასეთი რაღაც ყაპრები. სწორედ ამიტომ საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ ერთდროულად ერთ მომენტიანად ჩატარებული ყოფილა ორ ასეთ განსხვავებული მოცემულობის მუნიციპალიტეტში და რეალურად ყოლა მაჩვენე ის, რასაც ველოდით, არაფერი უცნაური არ გამოვლენილა. იმ სწორედ იმ მუნიციპალიტეტში, სადაც მოლოდინი იყო, რომ უნდა ყოფილიყო შემთხვევა აჩვენა, რომ გავრცელება არის, მაგრამ ათზე მაღალი, რომ რაიმე კატასტროფულ შედეგებამდე მიმყვანი ყოფილიყო. ხოლო იმ მუნიციპალიტეტსაც ვიცოდით ჩვენი მონაცემით, ანუ პასიური სისტემით ზედამხედველობის, რომ არ უნდა ყოფილიყო შემთხვევა, ასეც გამოვლინდა იქ ვერაფერი კორონას კვალის ნაირს ვერ მიმაყურეთ. გასაგებია. კი ბატონო, ანუ რეალურად რამდენად ხართ აი აქვე კითხვის თვალსა ისეთ მინდა ყველას მიმართო, რამდენად ხართ ყოფილი ქართული საქართველოში ამ საკითხების მედია გაშუქების შესაძლებლობით? და კიდე ერთი მომენტი კიდე მინდა წამოვწიო, რისკის კომუნიკაციების თვალსა ისეთ იმ ჯგუფებში, სადაც რომელიც ქართულენოვანი მოსახლეობით არ არის დასახლებული, აი აქ უკვე ენობრივი ბარიერის თვალსაზრისით შექმნილი პრობლემების მართვა როგორ ხდებოდა? ეს მე მეკითხები. პრინციპში შეიძლება ქავდოხათნა შეიძლება თქვენიდან დავიწყოთ, შემდეგ უკვე ქავდოხათ ეკას და ქეჩის რომ ვთხოვოთ და საერთო ჯამში ბატონმა აკაკინგლო შეაჯამოს ამ კონკრეტულ რისკების კომუნიკაციების მართვის კუთხით არსებული სიტუაციები ჯანდაცვის სექტორში.
აი თქვა ხო რისკების კომუნიკაცია განსაკუთრებით ძნელია და კომუნიკაცია საერთოდ ისეთ აუდიტორიასთან რომელიც ინფორმაციას იღებს სხვადასხვა საინფორმაციო ნაკადებიდან რომელიც განსხვავდება თავისი შინაარსობრივი და მიზანმიმართული ალგებით ასე ვთქვათ და ვექტორებით სწორედ ასეთ რამის გადავაყარებ ჩვენ რეალობაში ვთქვათ ისეთ პოპულაციებთან ურთიერთობისას რომელთვისაც ქართული ენა არ არის ასე ვთქვათ მშობლიური ენა და ინფორმაციას იღებენ სხვა ქვეყნებიდან იქ გავრცელებული საინფორმაციო საშუალებების შემწეობით და მაგრამ ნუ აღმოჩნდით კიდეც რაღაც დროს ცოტა დეფიციტში, იმიტომ რომ ინფორმაციულ აპოუში აღმოგვიჩნდა ეს მოსახლეობა ჩვენი მხრივ გავრცელებული ინფორმაციის, იმიტომ რომ ის რაც გადაიცემოდა და მიეწოდებოდა საზოგადოებას ქართულ ენაზე, მათთვის ზოგ შემთხვევაში იყო ხელმიუწვდომელი, ისინი იღებდნენ ინფორმაციას სხვა ენებზე, სხვა არაქართული, ასე ვთქვათ, საინფორმაციო წყაროებიდან. და რამდენადმე განსხვავდებოდა ის ბაზისური საინფორმაციო წოდოვა, რაც ჰქონდა ქართულენოვან მოსახლეობას არაქართულენოვანი მოსახლეობისგან, მაგრამ მოხდა მერე ის, რაც ეხლა მიმდინარეობს აი ეს ორი ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, საიდანაც იღებენ ეს მოსახლეობა ინფორმაციას და მათ დაინახეს რა ხდება რეალურად აი ამ ეს მეზობლებთან, რა ხდება სომხეთში, რა ხდება აზერბაიჯანში, თურქეთში, რუსეთში და ნუ ის რაც ვიცოდით ადრე ვთქვა სპეციალისტებმა და ვატყობდით რომ ეს იმ ქვეყნებში პრობლემა იყო, ახლა უკვე გახდა მართლაც თავნაკელი და მე ვთვლი რომ ისინი საკმაოდ კარგად წამოვიდნენ თანამშრომლობაზე, ყველა შეთავაზებული გონიზება მართლაც მისაღებია. Ну, мне когда-то имся, რომ გარკვეულდრო ჩვენ ცადეთ მათის მიგოწოდებინა საინფორმაციო მასალა, თქვა ბროშურების, პლაკატების სახით და გვეთარგმნა მათის შობლიურ ენაზე, თქვა აზერბაიჯანულად სომხურად მიეწერა ასე. მაგრამ აქ მეორე პრობლემაც იჩენს თავს, რომ ხშირ შემთხვევაში ამ ენაზე წერა კითხვაც მიუწვდომელია ამ ადამიანებისთვის. და ასე თქვა ფაქტ გასაგები არ იყო ეს ჩვენს მიერ გატარებული ღონისძიებები. საბოლოო ჯამში ეხლა მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მოსახლეობის უმეტესობას გააჩნია რაღაცა ერთნაირი დამოკიდებულება ან მიდგომა, დღეს მდგომარეობით ასე და აი არაქართულენოვან მოსახლეობასაც ეს უკვე გამეცნებული აქვს ის რა გვინდა, რა რეკომენდაციებს ვაძლევ და რა თქმით და მიგვაჩნია რომ ეს საერთოდ არ არის პანდემია საკუმარო თემა და მასთან ხუმრობა დაკავშირებს არ მოგვიდას. კი ბატონო, მადლობა. პრინციპში მდგომა უფრო მეტად გაიზარდა აი ამ გარშემო არსებული პრობლემების გამწვავების პირობებში. კაპიტანეკა, გარდა იმისა, რომ იმ თავითვე ვიცოდით, რომ ბროშურები გარკვეულწლად მცირე იგივე მოკლე განმარტებების სახით ითარგმნა პირველ რიგში სამხრ და მერე ორივე ენაზე, აზერბაიჯანულ ენაზე, ამის მიღმა თქვათ გაკეთდა რაც თქვათ ფართო საზოგადოებისთვის უცნობი თემა რჩება. რა ინსტრუმენტები და რისკების კომუნიკაციების თვალსაზრისით, თქვათ მართვის თვალსაზრისით რა გაკეთდა დამატებით? ამასთან დაკავშირებით ძალიან ასე თქვათ თვალსაჩინო მაგალითი არის COVID-ის შემთხვევა, როდესაც ძალიან აქტიური იყო სახელმწიფო მხრიდან ყველა ის საინფორმაციო მასალა და ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი ფორმატი იყო წარმოდგენილი და გრძელდება დღემდე. ეს არის როგორც ცალკე ვებგვერდი, რომელიც ისიც მთავრობის მიერ შეიქმნა, ასევე სხვადასხვა ვიდეორგოლი, იყო ასეთი სასწავლო ვიდეორგოლებიც, ინფორმაციული ვიდეორგოლებიც, სხვადასხვა ენაზე ეს ვიდეორგოლი, ანიმაციური და სხვადასხვა სახის, რომელიც პრაქტიკულად ყველა დეტალს და ყველა ეტაპზე თუ რა როგორ უნდა განხორციელებულიყო და რა გაკეთდა
იყო აღწერდა და მე მგონია რომ ეს იყო ძალიან ინფორმატიული და უპრეცედენტო ის დრო, რასაც ტელევიზიები უთმობენ ზოგადად COVID-ს, მითუმეტეს COVID-თან დაკავშირებული საინფორმაციო მასალის გავრცელებას, მე მგონი ასეთი არ ყოფილა ჯერ არ ქონია აი ისტორიაში არც ერთ ჯანდაცვის ასე ვთქვათ პრობლემას თუ აქტივობას და იგივე ბროშურები, რაზეც ილაპარაკა და სხვადასხვა პოსტერი, რომელიც დაიბეჭდა ბლოგებში და გავრცელდა სასწავლო ვიდეო რგოლებზე, ისეც კი ვილაპარაკეთ, რომელიც იყო ცალკე მეტპერსონალისთვის და ცალკე მოსახლეობისთვის. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ეს აქტივობები, საკომუნიკაციო ძალიან მნიშვნელოვანი და მრავალფეროვანი განხორციელდა და თუმცა მიუხედავად ამისა, იმდა დიდი და ზღვა, ასე ვთქვათ, არასწორი ინფორმაცია ვრცელდება და ეს ნაკადები ინფორმაციული და დიდია COVID-თან დაკავშირებული, რომ მაინც რთული აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, ამ სწორი გზის და ჩვენება მოსახლეობისთვის და ასე ვთქვათ, სწორ გზაზე დაყენება და მიყვანა ყველა მესიჯის მოქალაქეებამდე, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ინფორმაციული ომია ამასთან დაკავშირებით, ნამდვილად ყველა სივრცეში, იქნება ეს სატელევიზიო თუ სოციალური თუ მედია, სოციალური მედია და ონლაინ მედია, მოკლედ ძალიან დიდი ძალისხმევა გვიწევს იმისთვის, რომ ეს ყველაფერი დავძლიოთ და მაინც ალბათ არასაკმარისია იმისთვის და ალბათ ვერც ვეყოფით კიდე მას, მე ესე მგონია. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს მხრიდან არ გაჩერდეს ეს აქტივობები და გაგრძელდეს იმისთვის, რომ მოქალაქეები იყვნენ, ასე ვთქვათ, მყარად დარწმუნებული თვითონ სახელმწიფოს აქტივობებში და ნაცნობთან დავანახო და გამჭვირვალე იყოს ჩვენი ყველა ნაბიჯი, რაც ხორციელდება სახელმწიფოს მხრიდან, რომ მოქალაქეებს ნათელი წარმოდგენა ჰქონდეთ, რომ ნამდვილად ზრუნავთ ჩვენ და არა, ასე ვთქვათ, ისეთ ბნელს რახავს აქვს ადგილი, როგორც ზოგს უნდა რომ წარმოაჩინოს ჩვენი აქტივობა. ნამდვილად სახელმწიფოს მხრიდან ძალიან ბევრი აქტივობა განხორციელდა და ეს არა მარტო ჯანდაცვის მხრიდან, არამედ არ ვიცი, პრაქტიკულად ყველა რგოლი საქართველოს მთავრობის ქართული არის ამ პროცესში და მე არ ვიცი, მე ესეთი ერთიანობა ძალიან ბევრი წელია ჯანდაცვაში მუშაობდა, ნამდვილად არ მინახავს, შემიძლია ვთქვა დარწმუნებით, რომ ყველა რგოლი ერთ ენაზე მოქმედებს და ძალიან სწრაფად და ასე ვთქვათ, შეთანხმებულად და კოორდინირებულად მუშაობს. მე მგონია, რომ ეს აქტივობა უნდა გაგრძელდეს და ეს ყველაფერი გამჭვირვალე უნდა დავნახოთ ჩვენს მოსახლეობას, რომ მათ უფრო მეტი ნდობა ქონდეთ სახელმწიფოს და ამით უფრო შევძლებთ, რომ მოვერიოთ იგივე fake news-ებს და სხვადასხვა აბოროდ გამოხდომებს ერთგან მოსურნეთა მხრიდან. И батана, мадлоба. Батанка, კი, რამდენად მისაღებია იგივე რისკების კომუნიკაციის მართვის თვალსაზრისით არსებული მდგომარეობა? აი თქვენ რა ტენდენციებს ხედავთ და ვთქვათ, თუ არი კიდე უფრო ეფექტურად ამ პროცესის მართვის შესაძლებლობა? ხო, აქ საკმაოდ ბევრი გაკეთდა, უკვე ითქვა, ხა მე აღარ გამემეორე. ეთნიკურ მცირესობებს რო თავი დავანებოთ, და სუბიექტური ფაქტორი იყო გარკვეულად ეს საკითხი. მეორე, თუნდაც სახელმწიფო ენაზე მოსაუბრე ადამიანებთან, რისკის კომუნიკაცია ასევე პრობლემატურია დღევანდელ პირობებში. რატო გეუბნები, რომელიც შემოვიდა ეგრეთ წოდებული ინფოდემია, ანუ ეპიდემიის ანალოგიურად, თუ ეპიდემია გახლავთ პათოგენის ინფექციური, ანუ გადამდები გავრცელება, ასევე ინფოდემია გახლავთ პათოლოგიური ინფორმაციის, იქნება ეს ხალბი, ზიანის მომტანი ინფორმაციის გადამდები გავრცელება, რომელიც შეშუპოი სიჩქარემ გადადების აჭარბებს ეპიდემიის სიჩქარეს, იმ პათოგენის გავრცელების სიჩქარეს და თუ ერთი მხრივ ცოლდებოდა თესოფლიოში, ხო და აქ საუბარი არის ხო საქართველოზე, თესოფლიოში სხვადასხვა ფოტოები Facebook-ი და Twitter-ზე და Viber-ზე არ არის საუბარი, არამედ სხვადასხვა ყველანაირი ესეთ კომუნიკაციის საშუალებით ცოლდებოდა არანაკლები სისწრაფით. თუ ეხა იქ სათავროების დამზადებული ვიდეო რგოლები ცოლდებოდა სწრაფად და იყო მოთხოვნა მაღალი, იმაზე უფრო სწრაფად ცოლდებოდა ხელოცვები, რომლებიც თურმე იცავდა COVID-19-ის გადადებისგან ან სხვა სახელმწიფო ინსტიტუტები, რომლითაც აღარ გამეორებ ეხა იქ, რომლებიც დაწლობებს ზოგჯერ ემყარებოდა და აი აქ არის სწორედ საფუძველი და ასეც ამბობ იგივე ავტორიტეტული ფიგურების მიერ, ოღონდ არაკომპეტენტური, ავტორიტეტული, ოღონდ არაკომპეტენტური ადამიანების მიერ, მაგალითად, როგორც თქვა, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის
ასე თქვა ერთ-ერთმა, ნუ პრეზიდენტმა რომელსაც განაცხადა იმის თაობაზე, თუ რომ შეიძლება ультраისფერი სხივებით თქვა დავანათოთ ორგანიზმის შიგნით ან გამწვენის საშუალებები ვიხმაროთ შიდა მოხმარებისათვის და მეორე დღესვე მერლენდის სასრაფოში შევიდა 120 გამოძახება მის გარო ადამიანები ხმარობდნენ ასე თქვა დეტერგენტებს ან საწვენ საშუალებებს საყოფაცხოვრებელს შიგნით მოხმარებისა იმიტომ რომ იმ ავტორიტეტმა ეს თქვა ანუ ჩვენთანაც გარკვეული საფრთხე ამ კუთხით შეინიშნებოდა იმ კუთხით გასაგებია რომ ერთი მიზანი მართლა ჩვენ რუსეთი ყავს რომელიც მუდმივად აკეთებს დისკრედიტაციას მაგალითად ლუგარის ლაბორატორიის რომელიც ახლა თავიდანვე დაიწყო ისარგებლა და შეეცადა და კიდევ ერთხელ გაეკეთებინა ეს ყველაფერი და ახლა ხან მახეთ კიდევ აი ეს რაღაც ნახევრად სასაცილო ესეთ სახიფათო რო არ იყოს კადრები როგორ იღებენ მაგალითად ესე თქვა ერგნეთის და მიმდებარე ტერიტორიაზე, ანუ ოკუპირებული ტერიტორიების ეგრეთ წოდებული ანუ ოკუპანტები პრაქტიკულად როგორ იღებენ იქ ასე თქვა ჩაცმულ რადიაციული ფაქტორების და დამცავი საშუალებით აღჭურვილი ბრიგადების მეშვეობით სინჯებს, რომ თვითონ საქართველოს ლუგარის ლაბორატორია მიგ დააბინძურა ისინი და მორიგი ტოქსიური შეტევა, ბაქტერიოლოგიური, ბიოლოგიური შეტევა განახორციელა სოლსეთზე ეს ეგრეთ წოდებულ სამხედროსაც და აფხაზეთზე ხო? ანუ ეს ინფოდემიის რა თქმა უნდა ნაწილია ინფორმაციული ომის ნაწილია და ამას ველოდით, მაგრამ რაც იყო თქვა შესაძლებელი საწყის ეტაპზე და მე მეტნაკლებად გამოსწორდა, მაგრამ მომავალში გასწავლისწინებელენ ძალიან ასევე ავტორიტეტული, მაგრამ იმ საქმეში არაკომპეტენტური ადამიანების მიერ ასე თქვა მედიის ყურადღების მიპყრობა, როდესაც ექიმები ლაპარაკობენ ეპიდემიოლოგიაზე და პირიქით ახლა არ მეუყანეს შეიძლება ეპიდემიოლოგი უფრო იკავებს თავს უნავობის ხემებზე საუბარზე ვიდრე პირიქით ხდება სამწუხაროდ და ეს არ უნდა ხდებოდეს რადგან ყოველს თავისი კომპეტენცია აქვს თავისი სფერო და რისკის კომუნიკაციის დროს თვითოულ სიტყვას აქვს მნიშვნელობა თვითოულ სიტყვას ვინ იტყვის თან ამ სიტყვას აქვს უდიდესი მნიშვნელობა და ის ძალიან კარგი რაც ბოლოს მე კონტავრობა ძალიან სწორად აკეთებდა და პრემიერი გამოდიოდა იმ საკითხებზე რაცაც უნდა პრემიერს ელაპარაკა ადაცმისის გამოდიოდა იმ საკითხზე რა ჯანდაცმის უნდა ელაპარაკა და დაავადებ კონტროლის ცენტრმა ბოლოს ძალიან კარგი აი ეს ლაივ კომუნიკაცია აწყო ჩემი აზრით თავიდან ცოტა ზედმეტად იყო ყურადღების ცენტრში მე ვიტყოდი და ამან უარყოფითი ასე თქვა ისიც მოიტანა მაგრამ მე ეს ყოფერ დაეწყო იმიტომ რომ ასეთი ასე თქვა ყურადღების ცენტრში და ასეთი ინფოდემია ჯერ უპრეცედენტო იყო შუა საუკუნეებიდან არის ცნობილი რომ ეპიდემიას ყოველთვის თან ახლდა ეს ფსიქოსოციალური განსაკუთრებით პანდემიებს, რომ სადაც იქ ხდებოდა პანიკის გავრცელება, შიშის დათესვა, არასწორი ინფორმაცია თან ყოველთვის მიზნებდა, მაგრამ ასეთი მასშტაბი ინფოდემიას, როგორც ამ COVID-19 შემთხვევაში ყოველთვის არ ქონია და ესე ჩვენთვის გაკვეთილი იყო, მაგრამ მეტნაკლებად ეს ყველაფერი დაეწყო, თუმცა საზოგადოებაში კლავაცა შეინიშნება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ მიუშვათ, იმიტომ რომ მე მაგალითად ერთ რეპორტაჟს უყურე ფაბრიკიდან იყო ეს რეპორტაჟი, ცნობილი თქვა ეს არის გასართობი ადგილი ახალგაზრდობის შეკრებილი იყო და დღესაც უკვე ეს ადამიანები მიუხედავად იმისა რომ ამდენი ხანი გავიდა თითქოს ამდენი ინფორმაცია სხვა ინფორმაცია მივიდა ამ ადამიანებს მაინც თვლიან რომ ეს არის მოგონული საფრთხე ეს არის მოგონული ვირუსი და ამას ხელი შეუწყო იმ რომ ჩვენ წარმატებით გავართვით ჯერჯერობით ხას უსვავ და ეს ჯერჯერობით არის კრიტიკული სიტყვა ამ შემთხვევაში ორი საფეთქდება ეს ანუ ვაქცინა არ გვექნება ჩვენ სრულ კონტროლზე ამ საუბარი არის პირიქით ცრუთვი დამშვიდების წყარო და იმ ჭორების გარკვეულის საშუალება და იმ რწმენის რომ ეს ყველაფერი მოგონილი იყო ეს ყველაფერი ხა მე ჩემთვის ვარ პატრიოტული ადამიანები სხვა სფეროში და კომპეტენტური და უკომპეტენტური სხვა სფეროში მიგზავნიან ისეთ ვიდეოებს კითხვებით რომ აი ახლა იქ რომ აღმოაჩინეს თურმე რომ COVID-19 არ ყოფილა ისა რა ქვია საერთოდ ეგეთი და SARS COVID-2 ვირუსი არ არსებობს რეალურად და არის ეს დაავადება სისხლის შედედების ფუნქციიდან გამომდინარე, რომ იტალიელ ექიმებს აღმოუჩენია თუნდაც 1000 სისულელე, რომლებიც არის ეს გაკეთებული ეს ვიდეო რგოლები, რომლებიც ცოლდება საკმაოდ ასე თქვა სხვა მხრივ რაციონალურად მოაზროვნე ადამიანების წრეშიც ასე არამხოლოდ იმ ადამიანებში, რომელსაც შეიძლება ადვილად გახდეს ასეთი, იმიტომ რომ არ აქვს ესეთი კომპეტენცია ამათი სფეროში, არამედ ყველა მათ შორის ძალიან კომპეტენტური ადამიანის სფეროში, სადაც მეცნიერული აზროვნება ნამდვილად გააჩნია. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ეს კომუნიკაცია, რომ სწორი ადამიანების სწორ დროს, სწორ ინფორმაციის და სწორ მესის იძებს.
ზოგჯერ ის სწორი ადამიანებს არასწორ მეცით ცდილობა ეძლევა. რომ ზამთრულამდე და რა გავითვალისწინოთ, მაგრამ ახაც ვიტყოდი რომ ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ კარგად იქნა ეს სისტემა ჩამოყალიბებული, თუმცა ეს ბრძოლა მუდმივია და როგორც მოადუნებს სწორი ინფორმაციის ნაკაც, მაშინო გადაფარას მას ინფოდემიით მომავალი აი ეს მილიონერი სისულელე, რომელიც დამაზიანებელი ინფორმაცია რომელიც ცოლდება. კი ბატონო, დიდი მადლობა. მე პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ ბოლო კითხვით მინდა რომ მოგმართოთ და ფაქტიურად შემაჯამებელი შეიძლება იყოს ეს. COVID-19-ის პირობებში საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში რა დავინახეთ? როგორც ახალი შესაძლებლობა კონკრეტულად სისტემის უფრო ეფექტური მართვისთვის და რა ტიპის პრობლემები ამოჩნდა და უფრო მეტად და მკვეთრად ამოტიპდა. რეალურად რო შევხედოთ COVID-ს როგორც განვითარების შესაძლებლობას, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად მაგალითად ეპიდემიოლოგია რომელსაც შეიძლება ფინანსურად მხარდაჭერის თვალსაზრისით შეიძლება ნაკლები ყურადღება ექცეოდ აქამდე, მისთვის ეს არის ამ შემთხვევაში უფრო მეტი მხარდაჭერის პრობლემაზე აქცენტირების დარგის კიდე უფრო განვითარების შესაძლებლობა. ამიტომ COVID-ის პირობებში გაჩენილი ახალი შესაძლებლობები, ის რასაც აქამდე ყურადღება არ ექცეოდა და იგივე გამოწვევები, რომელმაც პრინციპში დაგვანახა რაღაც კონკრეტული პრობლემები უფრო მწვავედ. უშუალოდ საქართველოს ჯანდაცვის სისტემაზე საუბრის პირობებში. ვისთხოვოთ საუბრის დაწყება ამ შემთხვევაში? ბატონო კაკი, ისე თქვა რომ გთხოვოთ? მე მოკლედ ვიტყვი, რა თქმა უნდა, გამოჩნდა ორივე სისუსტეების და შესაძლებლობებიც, რაც მოსალოდნელი იყო და ზოგიერთი მე ვიტყოდი სისუსტეა, რომელიც ჩვეულებრივ არაპანდემიურ და ჩვეულებრივ ყოველდღიურ ცხოვრების რეჟიმში შეიძლება სისუსტე ჩაითვალოს და არაეფექტიანობად პანდემიის პირობებში პირიქით გადაიქცა ძლიერ მხარეთ რა. ამ პერიოდში ის რომ მაგალითად ჩვენ გქონდა იმაზე უფრო მეტი საწოლები რეანიმაციული, იმაზე უფრო მეტი სუნთქვის აპარატი, იმაზე უფრო მეტი კომპიუტერული ტომოგრაფი, ვიდრე თქვათ ეს იაპონიას ან ამერიკის შეერთებულ შტატებს. იგივე თქვათ გერმანიის თუ აღმოჩნდა ასევე გადამწყვეტი, როდესაც მათ სრულად დაჭერდათ ამოქმედება, ან თითქმის სრულად ჯერჯერ ვერ მიაღწიეს სრულად ბოლომდე, მაგრამ თავიანთი სამომთხრობო შესაძლებლობების გამოყენება, იმიტომ რომ მათ თქვათ არაუმიანობის მშვიდობიან პერიოდში და არაპანდემიის, ანუ მშვიდობიან პერიოდში დაკუთო მათ სამომთხრობო ისეთივე დაბალი იყო, როგორც ჩვენთან არის 50-60%-ია მაქსიმუმ, უფრო ნაკლებიც არის, რაც ერთი მხრივ იყო მოაზრებული არაეფექტიანობა, მაგრამ მეორე მხრივ როცა დაჭირდა ქვეყანას რეალურად და ჩვენ ახლა უფრო მზად აღმოჩნდით, ვიდრე ჩვენი მეზობლები ან კლიანტ რეგიონში და ზოგადად თქვა თუ ერთ მოსახლეზე გადავიტვირთ, ყველა უფრო მეტი რეანიმაციული საწოლი გვაქვს. ახლა სხვა თემა არის იქ კვასტორის სამს პერსონალი სუნთქვის აპარატზე ყველაზე მეტი აღმოგვაჩნდა იქ ტრამპს რომ მოუწია გადაწყვეტა. ასე თქვა მან სუნთქვის აპარატზე წარმოებაზე ჩვენ ჯერჯერობით გვაქვს იმდენი რომ მომავალ ტალღაზეც რომ წარმატებით გავკლავდები. თუმცა ეს ერთი მხრივ და ზამ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საყოველთაო ჯანდაცვა პოლიტიკურ დონეზე, მაღალ დონეზე აყვანა ზოგადად ჯანდაცვის, ჯანმრთელობის დაცვის სფეროში. გამოიწვია ის, რომ ამ სფეროში კერძო ინვესტიციები მოვიდა და მოხდა ის, რომ აი დღეს ის კომპიუტერული ტომოგრაფი შეიძლება დაგჭირდეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არანაკლებ მნიშვნელოვანი ტესტირებას და თუ ტესტირებას აქვს მნიშვნელოვანი გამოვლენისთვის, თურმე აღარკვა რომ ხოლმე რენტგენით ვერ დაადგენ იქ დიაგნოზს და შეიძლება კომპიუტერული ტომოგრაფი შეიძლება იყოს გამოყენებული იმისათვის, რომ შენ უფრო ადრე ნახო არასასურველი, ანუ ძიმე გამვითარების, მწავედ გამვითარების, ასე თქვა, სურათი კომპიუტერულ ტომოგრაფიულად, სანამ ეს კლინიკულად გამოვლინდება და ამითი დაიცვა ბევრი ადამიანის, ასე თქვა, გართულებისა და სიკვდილისაგან. ასე რომ გარკვეულწილად ეს სისუსტე გადაიქცა სიძლიერე, ასე თქვა, რა ამ შემთხვევაში. თუმცა ეს გადაიქცა იმის გამო, რომ სიძლიერე იყო ის, რომ ჩვენ უნივერსალ ჯანდაცვისკენ მივიდიოდით და ჯანდაცვა იყო აყვანილი ზოგადად პოლიტიკურად, როგორც ადამიანის უფლება განხილული და პოლიტიკურად აყვანილი მაღალ დონეზე. ასე რომ თქვათ ესე არ იყო, რომ სისუსტე აღმოჩნდა ავტომატურად სიძლიერე. არა. ერთი. მეორე სისუსტე რაც გამოჩნდა, ვიტყოდი რომ იყო, რომ ინფექციის კონტროლის თემები, რომელიც მანამდე და ესეც უკვე შესაძლებლობა შეგვიძლია გამოვიხილოთ, რომ დღეს
მაქსიმალურად მოხდება მომავალში ამ თელი ეხა უკვე დაიწყო და მოხდება რომ ინფექციის კონტროლის ნოზოკომიალური ინფექციების კონტროლის სისტემები გაძლიერდება და გაცილებით მეტი ყურადღება მიექცევა სამამწყობრო ცხოვრებას მანამდე იყო მეტყო საქართველოს ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა ზოგადად სამამწყობრო მსახურების ხარისხის გართულებები რომლებიც დაკავშირებული იყო ნოზოკომიალური ინფექციებთან ინფექციის კონტროლის არასათანადო სისტემებთან და არამხოლოდ სტრუქტურული იქ იქნება ეს ოპერაცია როგორ ეწყობა არამედ პროცესებთან რაც ეხება ინფექციის კონტროლის და ამით შესაძლებლობა და მნიშვნელობა მოემატა ამ კუთხით რომ ეს ყველაფერი დაიცვას კერძო პრობლემა სისუსტე არ უცი იქნება თუ სიძლიერე და უკვე ადამიან მოგიწოდებს რომ კერძო სახელმწიფო პარტნიორობა გაძლიერდეს იმიტომ რომ საქართველოს ჩანდაცვა გამორჩევა იმით რომ 85% არის კერძო მომწოდებელი მაშინ როდესაც დაფინანსება ძირითადად 50% მაინც სახელმწიფო ხელიდან არის შესაბამისად მნიშვნელოვანი ხდება უკვე რომ პარტნიორები იყვნენ მომწოდებელი და დაფინანსებელი და არამხოლოდ მათვიერ მომწოდებლის გამოწერილი ანგარიშები დააკმაყოფილოს უბრალოდ სახელმწიფომ და არის ითამაშოს პოლიტიკის განსაზღვრული მარეგულები როლი, მაგრამ იმავდროულად არ ითამაშოს პარტნიორის როლი კერძო მიმწოდებლისთვის, სამომწყობრობისთვის, რომ მათ მაქსიმალურად დაეხმაროს იმ ასეთი გლობალური გამოწვევების თან გამყარებასთან მიმართებაში და მაქსიმალურად შეექმნას ის პირობები, რომ პროგნოზირებადი იყოს მათთვის მომავალი და შესაბამისად შეძლებულ ოქონდეს სწორი ინვესტიციები გააკეთონ პერსონალში, სწორი და კონკურენცია იყოს არა იმაზე თუ ვინ უფრო კარგად მოიტყუება, არამედ კონკურენცია იყოს ხარისხზე და პაციენტის ინტერესების დაცვაზე. აი ეს იქნება ალბათ მეორე მხარე, რომელიც სამნიშვნელოა. კოვიდი ამ შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდეს ორივე, ორლესული მახულია, როგორც უკვე ითქვა. ერთი მხრივ ძალიან დიდ ზიანს აყენებს ქვეყანას, მაგრამ მეორე მხარეა, რომ ეს ზიანი გამოიყენო, გაკოთილები გამოიყენო იმისათვის, რომ არ მხოლოდ კოვიდთან დაკავშირებული თემები გააძლიერო. იგივე ეხება დისტანციურ მართვას შემთხვევებს, რაც პირველ დიაგნოზაში თქვა დაინერგა. იგივე სეზონურ გრიპზე დაიწყებ და გამოიყენებ უკვე ქვეყნის მასშტაბით, გააგზელებ და არ მხოლოდ და შეიძლება იგივე გადავიდეს თქვა ანტენატალურ მეთვალყურეობაზე ბავშვის განვითარებას ამ წლამდე და ბევრ სხვა სერვისებზე, რომელზეც მოაწყვიდე და ძალიან მნიშვნელოვანი ქრონიკული დაავადებების მართვა, რომელიც აქამდე ჩვენ ქვეყანაში პრაქტიკულად პირველ ჯანდაცვა ვერ თუ არ ახორციელებს, სხვა თემა არის, მაგრამ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, იმიტომ რომ ერთ-ერთი რისკი, ყველაზე მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორი, რომ ძიღუპებიან კოვიდის გამო ადამიანები, სადაც თანხლები ქრონიკული დაავადებები, რომლებიც არ არის მართული. აი ამ დაავადების მართვა და ამაზე პრიორიტეტის გაკეთება, იმ წამლების ჩამოთვალის გაფართოება, რომელიც ასე ვთქვათ, ქრონიკული დაავადების კურნალობისათვის გამოიყენება, პირველი ჯანდაცვის სისტემის ეფექტიან გამოყენება იმისათვის, რომ ისინი პარტნიორი გახდნენ ადამიანისთვის ქრონიკული დაავადების მართვაში, ესეც არის შეძლებების პანჯარა, რომელიც უნდა გამოიყენოთ. ასე რომ ამ კუთხით მე მაინც შევეცადე უფრო ოპტიმიზმად მომავალზე ორიენტირებული, რა შეძლებული გვახო გამოიყენოთ, იმაზე მესაუბრა უკვე. ხო, დაკლოვანების მეტი რა გამოჩნდა ახლა? მაგაზე მე ვაპირებ, მაგალითად ის, რომ ადამიანები 4 ადგილას რომ მუშაობენ, ეს პრობლემატური გახდა კოვიდის შემთხვევაში რეალურად, იმიტომ რომ რეალურ საფრთხეს შეიძლება ეკუთვნის რეანიმატოლოგი არ შეიძლება ერთში მუშაოს, მე მეორეში გადადის მესამეში და იქ უკვე შეცდომის და ინფექციის კონტროლზე დასნებოვნების ისევე როგორც შანსი იმისი, რომ ადამიანები 4 ადგილას მუშაობს, იმ სხვა დაავადება თუ აქვს მას და ჯერ ინკუბაციურ პერიოდში ასევე გართულოს სხვაგან. ასე რომ შეძლებობებიც არის, სისუსტეებიც არის და მე ჩემი აზრით ეს არის შეძლებობა, რომ ვისწავლოთ ამ გამოცდილებით და არა საკუთარითაც და მსოფლიო გამოცდილებითაც და უფრო გავაძლიეროთ სისტემა. ასე რომ მე იმედი მოყვა ამას გავაკეთებ. ნიბატონო, მადლობა. ქალბატონო, ქეთი, თქვენ რო გააგრძელოთ კოვიდის პირობებში რა შესაძლებლობები გაჩნდა ჯანდაცვის სექტორში? გარდა ჩამოთვლილისა, რასაც პრინციპში ბატონი აკაგის შეეხო, შემდეგ ქალბატონი გასავთ ხოლმე და ქალბატონ ხათუნას რომ დაასრულოს და შეაჯამოს შესაბამისად ეს ნაწილი. ია, ბატონი აკაგის შემდეგ ცოტა უფრო რთულია და ალბათ ჩვენ შემდეგ ყველა მონაწილეს კიდე უფრო გავრთულდება პასუხის გაცემა, იმიტომ რომ პრაქტიკულად სულ მიმოიწევა. სწორი სურამოდენიმე საკითხზე შევჩერდები.
აქცენტი გაკეთდება პირველად ჯანდაცვაზე და გაიზრდება მათი მეკარჭის როლი. აჩვენა ამ სიტუაციამ, რომ მარტო ლაპარაკი პირველადი ჯანდაცვის განვითარება და მხოლოდ ლამაზი სიტყვები არ არის, ეს ძალიან აუცილებელია. პირველადი ჯანდაცვა უნდა იყოს მიმღები, პირველი დათხმის მიმღები, ნებისმიერ პანდემიის დროს, ქრონიკული დაავადებების მართვის დროს. აქვე დავინახეთ, თუ 2-3 თვის წინ ლაპარაკობდით, ყოველ შემთხვევაში კოვიდამდე, ეგრეთ წოდებული დიჯიტალურ მოწყობილობების შემოტანაზე პირველად ჯანდაცვაში და ეს ცოტა ისე სკეპტიკურად იქნა აღქმული. ხედავთ, რომ ესე ონლაინ კონსულტაციები და დიგიტალური მოწყობილობების შემოტანა პირველად ჯანდაცვაში ძალიან გააიოლებს და ყოველ შემთხვევაში პირველი მიმართვებს აღარ იქნება მისაჯირო, ძალიან კარგი იქნება. მეორე, რაც ძალიან კარგად გამოჩნდა, რომ ის გეგმები, რომელიც ჰქონდა გადაუდებელი შემთხვევების მართვისთვის და რომელიც მხოლოდ ქაღალდზე იყო, ნახეთ, რომ პრაქტიკაშიც მუშაობს, ნახეთ მათი ძლიერი და სუსტი მხარეები, რომლის დაყვეწაზეც აი რაღაც ნაბიჯ-ნაბიჯ ვაკეთებდი და კიდევ გვაქვს დრო, თქვათ, თუ მართლა მეორე ტალღას ვეუდებთ ზამთრისკენ, ამისთვის მოვემზადოთ დახრჩა ამის დრო. ჰოსპიტალურ სექტორში დავინახეთ, რომ კი, ძალიან კარგი პარტნიორობა ჰქონდა კერძო სექტორთან, მაგრამ უნდა გავაზრიეროთ სახელმწიფო მხარესაც საპირწონეს სახელმწიფო დავატყოპოების სახით. ამიტომაც ვეცდებით, რომ და ამისკენაც გადაიდგმება რეალური ნაბიჯები, ალბათ დონორების დახმარებით. და ჩვენები ჩემი კოლეგები გააგრძელებენ. კი ბატონო, დიდი მადლობა. კაპიტანიკა, თქვენ რო გთხოვოთ ამ ჩამონათვალის, მისმის რო ჩამონათვალის ამ შემთხვევაში გაგრძელება, რა თქმა უნდა, რთულია, ამ შემთხვევაში იმდენი რამე ითქვა და აქცენტი გაკეთდა, მაგრამ მაინც. თქვენთვის კოვიდი როგორც შესაძლებლობა და როგორც გამოწვევა, ანუ რა ტიპის გამოწვევები და რეალურად შესაძლებლობებია განვითარებისთვის, როცა ჯანდაცვის სექტორში რეალურად მართვაზე, ადმინისტრაციაზე ვსაუბრობ. კი ბატონო, მე ბევრს არაფერს არ ვიტყვი ამ დაუმოდებ ნამდვილად და ერთი რაც მინდა აღნიშნო, ჩვენი მინისტრი ხშირად იმეორებს ხოლმე და მეც ძალიან მომწონს ეს აზრი, რომ თუ მსოფლიოში პრაქტიკულად ყველა საშინია კოვიდის, რეალურად ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროში ეს კოვიდი ძალიან გვიყვარს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შესაძლებლობა გამოაჩინა, ესე ვთქვათ, ამის გაუმჯობესებისთვის. დაგვანახა ის პრობლემები, რაც გასწორებადია და სადაც შეიძლება გასწორება, იქ აქტიურად დავიწყეთ უკვე ამაზე მუშაობა და დიდი იმედი მაქვს, რომ ახლოს მომავალში ჩვენ შევძლებთ, რომ უკეთესი ჯანდაცვა გქონდეს. ხოლო სადაც ვერ გასწორდება ეს თემა, იქ უბრალოდ სიტუაციურადაც ვეღარ გადარჩება ესეთი, ასე ვთქვათ, დაწესებულებები და უკვე იქნება რეალურად იმის შესაძლებლობა, რომ ამდენად ჩვენ ვთვლით, რომ რეალურად კოვიდი ნამდვილად დიდი შესაძლებლობა, რომელიც უნდა გამოიყენოს ამ შემთხვევაში ქვეყნის ჯანდაცვამ, რომ სისტემა უკეთესი გახდეს, რაც მთავარია, პირველ რიგში უკეთესად მოემზადოს ამ შემდეგი ტალღისთვის, რაც დიდი იმედი გვაქვს, რომ არ იქნება, მაგრამ უნდა ვიყოთ მზად, რომ როგორც გამართული, როგორც კლინიკების მხრივ, ასევე პერსონალის მხრივ, და ეს დეტალები უკვე ძალიან კარგად ითქვა აქ და აღარ დავამატებთ არაფერს. ასე რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ რეალურად დიდი შესაძლებლობაა და ამ შესაძლებლობას ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ. განსაკუთრებით ინფექციის კონტროლს გაუსმევ ხაზს, ეს თვალსაჩინოდ დავინახეთ ჩვენ, რომ ძალიან სერიოზული პრობლემა არის, მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდით ამის შესახებ, მაგრამ ძალიან რეალურად და ნათლად დაგვანახა კოვიდმა, თუ როგორი პრობლემა არის ამ მიმართულებით და რამდენად გასაძლიერებელია მუშაობა ამ მიმართულებით. ჩვენ ძალიან ბევრი სამუშაო გავწიეთ ამ მხრივ, შევამუშავეთ ახალი ინსტრუმენტი მონიტორინგის, რომელსაც უახლოეს მომავალში დავნერგავთ და გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა უკეთ მოემზადოს და უკეთესი გახდეს, ვიდრე აქამდე იყო. და რამდენადაც ვიცი, საექსპერტო საბჭოც შეიქმნა დამატებით, ხომ, იმ მიზნით, რომ ექსპერტების
მხარდაჭერა და საკუთრო პოზიციო ჩართვაც მომხდარა. ამ მიმართულებით არ ვისაუბრია დღეს, თუმცა ძალიან ბევრი ესეთი საბჭო შეგვქვენთ ჩვენ, ნუ ბევრი პრინციპში სადი იყო კლინიკური მართვის საბჭო, რომელიც შეგვქვენთ, ასევე იყო ლაბორატორიული დიაგნოსტიკის საბჭო და ასევე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტთა საბჭო, რომელიც ჩვენი აქტიური მხარდამჭერი და დამხმარეა იმ სამოქმედო გეგმების თუ ასე ვთქვათ სტრატეგიების, რომელსაც ჩვენ გეგმავთ და ვცდილობთ რომ განვახორციელოთ და ასევე დავგეგმოთ სამომავლო ნაბიჯები მათი დახმარებით და უშუალო მონაწილეობით. კი ბატონო, შენიერი მადლობა. შეიძლება დავამატო ქალბატონი ფაცმა და ბატონი აკაკი ამ საექსპერტო ჯგუფის აქტიური წევრები არიან. გარწმუნებული ვიქნებოდი რომ თქვენი ჩართულობით განხორციელდებოდა ეს ყველაფერი. ქალბატონო ფაცმა, თქვენ რომ მოგმართოთ უშუალო თქვათ თქვენი პროფილიდან გამომდინარე, აი განვითარების ახალი შესაძლებლობები, იმიტომ რომ რიგი საკითხები შეიძლება აქამდე თქვენი მხრიდან იყო აქცენტირებული, მაგრამ რაღაც კონკრეტული მიზეზების ობიექტური არა ობიექტური შეიძლება ნაკლებ ყურადღება ექცეოდა და ამ კუთხით რა განვითარების შესაძლებლობები არსებობს და რა რჩება პრობლემებს. იცით ცოტა ძნელი ამ თემაში ჩამოყალიბდა და რაღაცა მოკლედ ეს ხარდი პასუხი გასცე. ერთ რამეს გავხსენები, რომ 2019 წლის ბოლოს განსაკუთრებით საგუსტოსთვიდან დაიწყო საქართველოს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეპიდემიოლოგიური სისტემის შეფასება ევროკავშირის ასოციირების შეთანხმებასთან კავშირში, რომელსაც აწარმოებდა ევროპის დაავადებათა კონტროლის ცენტრი, მაჩაებარა და ასე ვთქვათ ეს სფერო და უნდა შევეფასებინეთ რამდენად მზად იყო საქართველოს ჩვენი ქვეყანა ეპიდემიოლოგიური კუთხით, ასე ვთქვათ ასოცირებების სულ მიღებაზე. და ერთ-ერთი წარმომადგენელი, რამდენიმე ქვეყნის წარმომადგენელი მონაწილეობდა ამ შეფასებაში, ერთ-ერთი იტალიელი ბატონის რაღაცა სახელო კონკრეტულად რა თქმა უნდა. კრიტიკული შენიშნები მახსოვს, რა თქმა უნდა, ხო გასაკრიტიკებელი და გასაკეთებელი ყოველთვისია და უფრო თქვენი ეპიდემიოლოგიური სისტემა რა არის, აი თქვენ ჩვენი უნდა ნახოთ იტალიის და ისე მინდა რომ ის გადაორჩეს კოვიდის პანდემიას და ოდესმე შეუხვდეთ ცხოვრებაში და ვანახოთ რომელი სისტემა როგორ იმუშავებს. უბრალოდ ერთი ის იყო რომ ძალიან გაგვიმართლა, გაგვიმართლა იმაში რომ ამ ქვეყანაში ყველამ ძალიან კარგად გაიგო სად იყო პრობლემა და რომ რაღაც რაღაცეებში ქვეყანაში იყო სასტრაფო მხარდაჭერა გასაკეთებელი ამ კოვიდის გავრცელების შეკავებისთვის. ყველამ და ეს იყო ყველა, მართლა ყველა, ოღონდ ნუ მიუხედავთ იმისა, რომ ბევრი სხვადასხვა სფერო და არგი ადამიანები თუ რაღაც პოლიტიკური მიმართულებები ცდილობდნენ გარკვეულ რაღაც რაღაცეებით სპეკულირებას, რეალურად ჩვენი საზოგადოება მზად აღმოჩნდა ამ დიდი გამოწვევისთვის, რაც ესეთი დიდი პანდემია ალბათ სადღაც აი მსოფლიო ომის ტოლფასია საზოგადოებაზე დარტყმის თვალსაზრისით. და მე თქვიდა კიდე გამეორებ, რომ ჩვენ ქართველები ბრძოლებს იოლად ვიგებდით, ომებში გვიჭირდა. ეხლა პირველი ბრძოლა ჩვენ მართლა კარგი სახით წარვდექით, ასე ვთქვა, და პირველი ბრძოლა შეიძლება ვთქვა, რომ მოვიგეთ კოვიდთან, მაგრამ წინ ჩვენ კიდე ხანგრძლივი ომის პერიპეტიები გვალის და შემდგომისთვის ჩვენ გვჭირდება ის, რომ როგორც არასდროს ეხლაც უნდა ვერწმუნოთ საკუთარი ძალების და ვერწმუნოთ, რომ თუ ჩვენ შევძელით, რომ გავაკეთეთ და უპასუხეთ ყველა გამოწვევას, რომელიც რეალურად ეს ვირუსი ყოველდღიურად აყენებს ჩვენ წინაშე და აყენებს სრულიად სხვადასხვა კუთხით, სრულიად მოულოდნელ რაღაცებს თავაზობს და გვეუბნება და ჩვენ მისი გადაჭრა და გადაკვეთა მიწევს ყველა დონეზე. ეს არის თითოეული სოფელი, თითოეული მუნიციპალიტეტი, თითოეული ქალაქი, მთლიანად ქვეყანა. ეს არის საჭიროებები
ჯანდაცვის მომსახურების მხრივ ეს არის ეპიდემიოლოგიის გაძლიერებული რეჟიმები, ეს არის სხვადასხვა სექტორების მხარდაჭერა და ერთდროული მოქმედება ყველა მიმართულებით, საიდანაც წარმოიშობა საფრთხეები და რისკი. და რადგან ეს სისტემა ახლა დღეს უკვე ერთხელ უკვე გატესტილია და აჩვენა, რომ რეალურად ჩვენი მუშაობა შეგვიძლია ამ ქვეყანაში ასეთი გამოწვევების წინააღმდეგ, ალბათ უნდა დავიჯეროთ, რომ ალბათ მივახწევთ იმ დრომდე მშვიდობიანად, როცა გვექნება სპეციფიური მედიკამენტი დაავადების სამკურნალოდ, როცა გვექნება სპეციფიური პროფილაქტიკური საშუალება ვაქცინის სახით და ჩვენი ქვეყანა ამ პანდემიას, ასე ვთქვათ, დაუძრება პლანჭებიდან ნაკლები ზარალით, ნაკლები ტვირთით და ნაკლები დანაკარგებით. გამთელობას გისურვებ ყველას. ასევე, დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ ჩვენი სტუმრები: ქალბატონი ხათუნა ზახაშვილი, ქალბატონი ეკადამია, ქალბატონი თეთი გოგინაშვილი, ბატონი აკაკი ზოიძე. დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ, რომ იღეთ მონაწილეობა რადიო ჯიპას გადაცემათა სერიაში, რომელიც გავრცელდება Facebook-ის მეშვეობით, უშუალოდ ჯიპას რადიო Facebook-იდან და ასევე ჯიპას სოციალური ქსელების მეშვეობით. მადლობა კიდევ ერთხელ ასეთი აქტიური მუშაობისთვის, ჩვენთვის გაწეული დახმარებისთვის და ზოგადად რიგით თითოეული ადამიანზე ზრუნვისთვის, რომელსაც ასეთი პოზიტიური შედეგები აქვს და იმბიმედოვნებთ, რომ მომავალშიც სწორედ ასე გაგრძელდება. ბატონ აკაკი, სურს გგონი. მე მალოვნა გადაგიხადოთ თქვენ პირადად ამისთვის და მეორე მინდა გითხრათ, რომ აი ის სამი ადამიანი ჩემს გარდა, ვინც დღეს მონაწილეობდა ამ გამოცემაში, არის ოთ ის ადამიანები, ვის ზუგზეც უხეშად უფრო გადაიარა ამ პერიოდში და რეალურად ვინც იყვნენ ამ ფრონტზე უხილავი, ასე ვთქვათ, მებრძოლები შედარებით, იმიტომ რომ ტელევიზიებით ხშირად არ ჩანდა, ხათუნა მეტნაკლებად ჩანდა, მაგრამ არა იმდენად, რამდენი წვლილიც აქვთ შეტანილი იმ ზაუბაში, იმ თითოეულ დღე გათემებული ღამეში, რომელიც ღამე რომელიც მოგვიძებს იმაში, რომ ჩვენ გქონდა ის შედეგები ორჯერ რაც გვაქვს და კიდევ ერთხელ მადლობა ყველა მოხალხეს კიდევ რომელიც გაიჭირვა და რეალურად ყველა ერთად ვართ ამ ბრძოლაში და დიდი მადლობა თქვენს იმისათვის, რომ აგზავნებთ ამ ყველაფრის ასე თქვა გაშუქებას. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ ფუნდრიქში და თქვენი სახით ჯანდაცვის სექტორის და აი ამ პრობლემის მართვაში ჩართული ნებისმიერი ადამიანს ასევე გვინდა რომ მადლობა გადავუხადოთ. ბედნიერად ჯანმრთელობას გისურვებთ და უღმეს მადლობა, რომ თქვენი აზრების, თქვენი პოზიციის გაზიარების შესაძლებლობა მოგვეცა. მადლობა და ბედნიერად. რადიო ჯიპა 88.3